გვეკუთვნის თუ არა ჩვენ ჩვენი სხეული. Ისევე როგორც მაგალითად ტელეფონი, ან სკამი, ან აინშტაინის ბიუსტი. Am კითხვებს სამს იაგო ხუჩია. Ის ამ შეკითხვებს ხათაშორის თვითონ არის სახალხო დამცველების კანდიდატი და უსვამს სხვა კანდიდატებს. Თუმცა რამდენიმე მათგანმა უკვე უპასუხა რომ არა სხეული არ ეკუთვნის ადამიანს და ეკუთვნის ვიღაცას, რა ვიცი, კანონს ალბათ, სახელმწიფოს და ასე შემდეგ. Საინტერესო იქნება თვითონ იაგოსგან გაგება, რას გულისხმობს ამ კითხვაში და თვითონ რა პასუხი აქვს. Დღეს იაგო ხუჩია იქნება ჩვენთან გადაცემაში. Stomrat. Așa vei visaure naționalul muzrau baze, romasat să ne mnela acldeba ahali sahebi, ahlat ședzenili sahebi, deputatebi, nona mamula șurma datova, ahlahans naționalul muzrau ba, dar Mihail Saakashvili gareșe darcenili pirveli opozițiuri partia, ნელ-ნელა როგორც ამბობენ მისი ოპონენტები ნელ-ნელა იშლება. Ნახოთ იშლება თუ არა, რას ფიქრობს ამაზე საზოგადოება. Ასევე ციანიდის საქმე, რომელზეც ხათაშორის ძალიან ბევრი გადაცემა აქვს გაკეთებული, არა მარტო მე, ჟურნალისტებს, მე მგონი აი სადაც ჟურნალისტები არსებობს, ყველას აქვს გაკეთებული ამ გადაცემაზე, ამ თემაზე უამრავი გადაცემა. Და გაირკვა რომ ახლა ამ თემაზე სტრასბურგმა გარკვეული გამამართლებელი განაჩენი გამოიტანა. Თუმცა აი ამ განაჩენთან დაკავშირებითაც არის ატეხილი აჟიოტაჟი, იმიტომ რომ საზოგადოების ნაწილი და პოლიტიკური სპექტრის ნაწილი ამბობს, რომ ეს არ არის გამარჯვება, ნაწილი კი ამბობს, რომ გაიმარჯვა გიორგი მამალაძემ. Ოჯახი ყოველ შემთხვევაში გიორგი მამალაძის უკვე ციხიდან გამოსვლას ელოდება და ეს ალბათ ძალიან ჰუმანურიც იქნება, ეს პირადად ჩემი აზრია, იმიტომ რომ გიორგი მამალაძე დღეს ისეთ მდგომარეობაშია და მან უკვე იმდენი მოიხადა და იმდენი სასჯელი მიიღო, რომ მე მგონი სახელმწიფო უნდა იყოს უკვე ჰუმანური მის მიმართ, მით უმეტეს რომ მის ქმედებებს არავის არავის სიკვდილი არ მოყოლია, არ მინდოდა ამ სიტყვის თქმა. Კარგით, მოკლედ დღეს აი ამ თემებზე ვისაუბრებთ და გადაცემის სტუმრები იქნებიან, როგორც უკვე გითხარით, პარტია გირჩის ერთ-ერთი ლიდერი და სახალხო დამცველობის კანდიდატი იაგო ხუჩია, დეპუტატი იაგო ხუჩია, ასევე ადვოკატი მიხეილ რამიშვილი იქნება ჩვენთან ერთად, პოლიტიკოსი მურმან დუმბაძე, უფლებადამცველი გრიგოლ გაგნიძე, ანალიტიკოსი პაატა ლომთათიძე და რეჟისორი გიორგი სავანელი ჩემოგვირთდება. Მე ვარ ჟურნალისტი მაკარაზმაძე, მე მყავს გადაცემა ჩაი და ჩვენი სპონსორია ჩაი ბუეთი. Ai, ესეთი არაჩვეულებრივი ჩაი, რომელსაც ვასმევთ ჩემ სტუმრებს და თითოეულ მათგანს ძალიან მოსწონს. ყოველ შემთხვევაში ჯერ არავინ გასულა ამ სტუდიიდან, ისე რომ განსაკუთრებით არ აღენიშნა რა მაგარი ჩაია. ეს ჩაი არის ქართული. სხვათა შორის ძალიან მეამაყება, რომ ქართული ასეთი კარგი ჩაი მზადდება ქვეყანაში, საქართველოში და აი ესე ბიზნესი მოკლედ წინ მიიწევს. ჩაი ბუეთი, მწვანე ჩაი, შავი მოცხარის ჩაი, ასევე გასახდომი ჩაი და შავი კლასიკური ჩაი. Აი ჩვენი სპონსორი არის ბუეთი. Ახლა კი სტუმრებს შემოვიყვან სტუდიაში. გთხოვთ ბატონებო, მოუბრძანდით. Მოგესალმებით, მიშა, არ შევხვედრივართ ამ სტუდიაში, ხო? Მე მგონი პირველად ხარ. Ძალიან სასიამოვნო, დიდი მადლობა, მე ვბრძანდით. გიორგი, ო, რაღაცა ახალი მარცხნილობით ღარ წარმოდგენილი. Გამარჯობა ბატონო გრიგოლ, მადლობა. ბატონო პაატა. Მე ძველი მარცხნილობით. თქვენ ძველი მარცხნილობით. კი ბატონო. არა. Ძალიან კარგი. ჩაი ბუეთი ვარ რეკლამე ეხლა და მინდა რომ დაგისვოთ თვითონ. თქვენაში წუხდეთ თვითონ. ცხელია. ცხელია ფხილად. კარგი, მაშინ დაასხებ და ბატონო ზეზიგი, ღამეს სვინელში რომ ბუებივით, კარგად დავინახოთ, საღამოს კარგია ეს ბუეთი. ბუეთი ძალიან გემრიელი ჩაია და არის აი მთის მთაზე მთაში მოკრეფილი, ორგანული ნივთიერებებით გაჯერებული. Და მართლა ძალიან გემრიელი. საერთოდ ქართული ბუღამია, ხა გიორგის გავხედე და გასახდომი ჩაია. გიორგის ხოლმე არომატს გავსინჯა. ეს მწვანე ჩაია, ხო? აი ხა თქვენ გესხეთ მწვანე. და ძალიან გემრიელია.
Kargi, radgan Misha eset ragats galanturat mogveitsa, tan temats misi zalian aktualuria, modi am temit davitsqeb. Tornike mamalazes vesaobre, svat shoris ai khla shemosulis tsin, sanam etershi shemovidodi, mam tkhova ro rogorc ojakhis tsevri ar vaketebo me ganzkhadebebso. Da, რა ვიცი, აი დავით ჯანდიერს უნდა დაუკავშირდეთ, ეხლა წუთი წუთზე იმედი არის, შევძლებთ მის ჩართვას, მაგრამ ჩვენ ბატონო მიშა, აი რამდენი გადაცემა გვაქვს ამ თემაზე გაკეთებული, თუ გაგახსენდება. სხვა ტელევიზიაში მართალია, მაგრამ აი მართლა ძალიან თითოეულ ნაბიჯს მიყვებოდით ამ თემის. აი არ ვიცი, გაქვთ თუ არა ნანახი ეს სერია ჩვენი, ასე ვთქვათ. Ბატონო მიშას მონაწილეობით. დღეს რა სიტუაცია ამბობს, სხვა შორს ორად გაიყო აზრი. ერთი რაღაც ნაწილი ზეიმობს, რომ აი სტრასბურგში ხომ მოვიგეთ საქმე და ესე იგი მამალაძე არის გამართლებული, დეკანოზი გიორგი მამალაძე. მეორე ნაწილი ამბობს, რომ ხალხო რა გამართლებული, უბრალოდ პროცედურული დარღვევა იყო და ამაზე დააკისრეს 9000 ევროა, ხო, თორცლები სახელმწიფოსთვის. პირადად ჩემი აზრია, ეხლა თქვი კიდეც და კიდე გავიმეორებ, რომ გიორგი მამალაძე მე მგონი უკვე ისეთი სასჯელი მიიღო, იმდენად მისი ფიზიკური მდგომარეობაც აღარ უწყობს ხელს, რომ დაუშვათ გააგრძელოს ეს სასჯელი და იმდენად თვითონაც მიიყვდა და რამდენჯერმე აღიარა და რა ვიცი მოიბოდიშა კიდე. მე მგონი სახელმწიფომ უკვე უნდა მიუტევოს და გამოვიდეს ეს ადამიანი მისი ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე მითუმეტეს. რას გეტყვით? კი ბატონო, რა შეიძლება? ამდენი არ მილაპარაკია, მე მგონი რაც ის გადაცემა ავტომ ეგლაპარაკი. მაგრამ იმის ბოდიში და რაღაც გარკვეულ ქმედებას დეკანოზისგან ეს აღნიშნავს იმას, რომ არავის არ ეგონოს, რომ მან თავისი ქმედები თითქოს და წაყენებული ბრალდება და სასამართლოს განაჩენი, გამამტყუნებელი განაჩენი თითქოს და ამის ნიადაგზე ცდილობს რაღაცა დაანახოს, ბოდიში მოიხადოს და აღიაროს დანაშაული. ეს ისე არ არის, იმიტომ რომ მე შემეძია გითხრათ, რომ ადამიანი არის უდანაშაულო თავიდან ბოლომდე. კი, ეს ყველაფერი სადავო იყო თავიდანვე და თავიდანვე ტელევიზია რო ახსენეთ, მე მგონი ყველას კარგად გვახსოვს, როგორ მიმდინარეობდა ბრალდების მხარიდან, საპატრიარქოსხიდან ისეთი ქმედებების განხორციელება, რომელიც იყო მცდელობა, რომ საზოგადოება არ ყოფილიყო სრულად ინფორმირებული და ერთ-ერთი საფუძველი იყო ამის ყოვლისა, რომ სასამართლო პროცესი იქნა დახურული. ეს არის ის არეალი და ის მდგომარეობა, რომლითაც კიდევ ერთხელ შეიძლება ითქვას, რომ ჩემდა სამწუხაროდ, როგორ სასამართლო მართლმსაჯულებაში, ისევე თლიანად სახელმწიფოში არის ძალიან ესეთი შერჩევითი დამოკიდებულება, დაუჯერებლობის სინდრომი ეს თავისთავად არსებობს, მაგრამ იჯებიან უმეტესწილად ისეთი ადამიანები, რომლებიც გარკვეულ საფრთხეს წარმოადგენს ხელისუფლების, ეს იყო წინა ხელისუფლების დროსაც და ეს არის დღესაც. ანუ დეკანოზი გიორგი მამალაძე ხელისუფლებისთვის წარმოადგენდა საბჭოთა იმიტომ დასაჯდა. ჩვენ ხომ ნახეთ ეს კადრები. კი ბატონო, მაგრამ მე კიდე შემიძლია ერთხელ გითხრათ. ის კადრები, რაც არაერთხელ იქნა გასაჯაროვებული, ეს არ იყო სრული. მე თავიდანვე ვამბობდი, რომ ყველა ადვოკატი, აქ კოლეგა არის და კარგად იცის, ხელწერილი ჩამოართმევს გაუთქმელობის თავლას. ერთ-ერთი მე არ მივეცი მაგის თანხმობა, რაზეც პროკურატურის მხრიდან იყო შემდეგი პოზიცია, რომ შენ საქმეს აღარ გადმოგცემ. მოთხარი არც მინდა მეთქი, ბრალდებულმა მოითხოვა და მე ბრალდებულისგან წამოვიღე საქმე. შესაბამისად, ეს რაც ახლა დღეს სტრასბურგის სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, ამაზეც ბატონი დავით ჯანდიერი დეტალურადაც ისაუბრებს, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, სტრასბურგის გადაწყვეტილების, ევროპის გადაწყვეტილებით, ევროპის კონვენციის მეექვსე მუხლის პირველი და მეორე პუნქტი დაირღვა. ანუ ეს არის სამართლიანი სასამართლოს უფლების ხელყოფა და უდანაშაულობის პრეზუმცია, რომელიც არის ერთ-ერთი ფუნდამენტი ყოველთვის მართლმადიდებლობის. რა ნაწილში დაირყო უდანაშაულობის პრეზუმცია, როცა კადრები გავრცელდა ეს იყო. უბრალოდ როგორი სიტუაცია არის? გადაწყვეტილებაში არის შემდეგი შენაარსით მითითებული, რომ სიტყვის და აზრის გამოთქმის უფლება ყველას აქვს. აქ არ არის საუბარი, რომ თქვათ რაღაცა ამბობ იმაზე, თქვათ რაღაცა შეზღუდვა იყოს. აქ არის საუბარი, პრემიერ-მინისტრი არის, გარკვეული თანამდებობის პირები, რომლებიც არიან გაყოფილი ნაწილთან მიმართებაში. სტრასბურგმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ სიტყვის და აზრის გამოთქმის თავისუფლება ამ შემთხვევაში შეუძლია, მაგრამ მეორე ნაწილის მხრიდან უკვე მიზანმიმართული ინფორმაციები ვრცელდებოდა, რომელიც ამ შემთხვევაში უდანაშაულობის
prezumția și eho de arguia. La faza asta, pildă pe rucul brasul, că nebne, tam nașavet, cam o caudat, de cam o zi rode sa cerarico, sa sa martos, mier, canacene, cam o tane. Esari udanașavul is prezumția, sana maricneba, sa sa martos, canacene, cam o tane, adamian, ifluba, udanașavul. Și să vă misați ce în anhela tam dobis pirebi, carcoului jucupi, cam o dihan. Da, pildă pe rucul sa zugadoiba, sa atsudi, se informația sunt ce. Ide a trebuit mi-urb. Ați dăsrule buli, ați zic o dăsrule buli care e codă. Am avut drumul. Dacă și am zădat, da. Plus am as. Ema trebuie să iasom. Advocatul schelțele lui condat găut cum el nu bazen. Da, să se martor procesi. Martla usapuzlot. Ich ne tăcuruli. Me am as rătum musmă vxasrom. Mă minte să zic o dăbă. Și vaxenurom. Rudesat decanuzi. Ich ne tăcave buli. Mașini cu pirvela tro găut cerdam. Să cam ce bobral de bis. Chridan. Rom. Agmovșcua. Udidesi Danașauli, patriarhis, misamartit, are ești informația ca orice altă. Nu e ca misamartit, ma sa cum e și ceau ești pe bodilul de sa-ți decanu zeco, dacă au e cu ce tu sa-ți zalian negativuri, este o informație, este rutco. Rode sa-ți mi bine hulu, ca sa mătco poșe ca odată, ca dacă oameni, dar o șeve chitre, tu i ce da, raze cu ne pralița, ca nebun, nu-i sa-i eu, vițiu. Șorină Tetroașului, scolobes, mă uzat de vest. Cacule, vă lida, ce mă șorină Tetroașului, da, și oși. Bă, de fapt, Tavidan, informația, umaglesi, umaglesi, sasuliero, pilis, scolobes, mă uzat de vest. Da, ari. Bă, la mihu, da, pe ari. Pibaton, anu, mere, pibaton, umaglesi, pibaton, magra, mere, tatgini, leba, dacă vă vis tanavi, prali, stagan, vise, dacă vă tatgini, leba, și pida, vede, cera, sa aeropeli, sa șorină Tetroașului. Ai magaziari, sau bani, Strasburg, sa. Am fost gata să scot ilebit. Ucve tavi de anime iho, isem stelu pe biru. Ucve tavi de anime iho, isem stelu pe biru. Ucve tavi de anime iho, isem stelu pe biru. Ucve tavi de anime iho, isem stelu pe biru. Ucve tavi de anime iho, isem stelu pe biru. Ucve Rugurs Dargoi va rupi xirde, tu ești chiar ghetat. Rugurs Dargoi va rupi xirde, patriarhze, chiar iho, ai Pirda pe mine, cum mi-am arăvis, arăvis, supleba, amtkicos, da, umtkicos, sa zogadoiba, ce ibertovim, vara, ce sa samotos, ca načinino, și am zato, psihologiul, zemokmedeba, muachtino, zegavlina, muachtino, da, da, amtkicos, da, umtkicos, da, amiti, asul dgmulo, da, da, arcul, nu-i mașiro, leluba, Zate te buda. Baton Grigol s-a smidat. Zogadat Gavi, getrat cu Damaze, modi, mi s-au plătit, tu ești alu, tu când am tavar informație, mi vine, tu când. Când s-i avut rog, tu ești alu, Baton David Giandi, e vizda ce mi colegi, e vizda de tavar. Imediat ai hot stilop, dacă și rebas Baton David, am dat imediat ce a fost. Ne-au vrut, ma, s-a gerat discuție și este videobat. Și-ți vale basta dacă o fi. Ce am să terșeți mai gurni, Havid? Da, Hamas. Am temat. Nu, chartul e la Sahme și Rogul s-a dus la chartul e Arvik, Havid, Magram. Voi la Mamos, Mimbar, Sahme, dacă și evit, nu mai este, mi-am gândit, au pro, șeț alebi Sahme, ca cu cel de bun. Tum să albat ac. Arare să dăm nașave, pirul e gridan, am tăcut. Nu, hoga, să gândim, nu, mehla. Sakmis masale biti, sudet alurat da, albat ac, miza zicro, se i sau bosle. Colega da, asta e bine. Amete de susulev da. Eha, ubrot, me i mist cam indaro. Ac, sa sa hat gamoi, ta sa patria cu poziția, mama la mimart, rogurcean, nu, episcopos e bis. Rai se tot cotrom, atunci se hla, es, sa zbuz, cașcot, elevaro movidaro, et, Eti amit, ro, eti șem parodaro, igi, sajil, sarim sa curebda, maz David Saudio. Nu, e, Iacob Matko, e, dan se hadem, ne upe Iacob. Păi, clai, se, sua, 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 me upe, e, boeri, din, dan se hadem, e, gak etebas. Nu, princip, și, rari, cit, dan se nele, e, la Isaubro, a Damian Zeda, mi tu metes, sa suro, pirze, arăța, nu, e, tundați, ro, Uda nașul este preducia dar, eu da, țin da, țin tucaro, aici sunt doamne și avea. Mara, nu, am tucaro de politică sebi,
ar ptilo ben holme, amatu im temerze da, gadașor ze khla ari politikosemats tu is iustebi arian da sheheba kondiat praktikul sasamtlo praktikasan is ismaitsician minimum ro mati ganzkhadeba sheleba gamoqenebuli ikos mats cinagde mtkitsebulobat rogorc khla ანუ მითუმეტეს თუ ის მაღალ ჩინოსანია რა მინისტრი და რაღაცა ანუ სტრასბურგში მწებულება რა და ამბობს ეხლა და მართლა იყო აი ესეთი გარემო შეკრული როგორც ვიცი გაგზავნილი იყო აი ეხლა მე ჯანდიერის გამოსვლას უსმინე გუში იმპერიოს გრიგოლიასთან და ნუ იქიდან გამოიტანე შინაარსი რომ ნუ მოკლედ ნუ ეს პრემიერ მინისტრის და მინისტრების მაჩნისტების გაცხადებებზე იყო აპელირება და მტკიცებულებად გააგზავნეს. ალბათ იქ რაც შემდეგ ეხლა უდანაშაულოს პოზიცია მაგაცნაც რო ეხლა სასამართლო გადაწყვეტილება განაჩენი არ არის და ვიზახირო ის დამნაშავეა ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება და დაუცხებელია. რაღაც კითხვა გინდოდა ხო? ის ხო და ეხლა მე იმის თქვა მინდა რომ რა შეიძლება ეხლა ფაქტობრივად ეხლა მზადდა და მიშა ამბობდა ბაგდეტალები იყო მომზადებული უკვე საფუძველი იმისი რომ როგორც კი ბრალდება გაიჟღერები და ხალხს ეს დაეჯერებინა იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ კადრები სადაც ეს ადამიანი ამბობდა თითქოს გეგმავდა რომ წირდებოდა საწამლავი რომ ვიღაცას რაღაცა მოიშორებდნენ მე ისავიდო და ასე შემდეგ ეს ჩვენ ხო რეალურად მოვისმენთ ეს ყველაფერი აი თქვენს გაქვთ ესეთი განცდა როგორც იურისტ როგორც პროფესიონალს რომ ეს გეგმაზო მხოლოდ იმიტომ დადგა განაჩენი დეკანოზე მამონაძის მიმართ რომ საზოგადოება უკვე იყო მომზადებული ამისთვის და სინამდვილეში ის არის არ ვიცი ახლა ეს განცხადებები ანუ რა ესე ისე უხილავ პროცესების გამო ხდებოდა არ ვიცი მაგას მე ანუ რაღაც პროცესებს ყოველთვის თანდაზდებს ისეთი რაღაც რასაც ვერ ხედავთ რა ანუ რაღაც მანიპულირება უნდა დავარქვა დიახ ნუ ხა შეიძლება უბრალოდ ეს ითქვა რის გამო შეიძლება უბრალოდ პრევენციული პატრიარქის რო სხვა ხო არა და ხა პატრიარქის თემა ნუ ერთმა დაიფარო რა თქმა უნდა და ძღან სასოცლოს მე იმის თქვა მინდა რომ ესე ისეთი ანუ სენსიტიურზე სენსიტიურია ასე ვთქვა პატრიარქის თემა არა მარტო სპეციფიკიდან ანუ როგორც სასულიერო პირის მაღალი ერაქის ანუ ასერაქიო ხემძღვანელი ანუ ძალიან ძაფრი თემა იქნებოდა და ეს მართლაც ნუ ხელისუფლება ძალიან ძაფრად დაარტყავდა თუ მართლა რაღაცა ნუ ჯვარი წერია და ის გახორცელდებოდა რა და ის რაღაცა ასაშნელი მოლოდინი რასაც მაგალითად ამ შემთხვევაში პროკურატურა და სასამართლო ამტკიცებდა. ამ ამიტომაც ძალიან ძაფრი თემაა და ცოტა მივიჭრე ხა სასულიერო პირზე საუბარი უბრალოდ რაღაც მომენტში ვერ წარმომიდგენია თუ სასულიერო შეიძლება ესეთი განზრა ხვა სასულიერო პირისგან ან მაგალითად რაღაცა ჯგუფი გეგმავდეს, მაგრამ სასულიერო პირს იყენებდეს აქ არ ვიცი ხა ბრმა იარაღა თუ იარაღა, რა ვიცი, მოკლედ რა დავარქვათ. მაგრამ ხა ა მე უსმინებ ბატონ ჯანდერის განცხადებასაც უსმინე აღარ შე საკითხთან დაკავშირებით ასე იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენელს აღარ შე საკითხთან დაკავშირებით ეხლა მინდოდა მე სტრასბურგის გაწყვეტილება ჯერ არ მინახი ალბათ გასაჯაროვდება რომ უფრო დეტალურად წავიკითხოთ რა ხდება აი როგორც მაგეთ გიგლიანის თუ სხვადასხვა ესეთი თუ მოლაშვილის ესეთი განაჩენები თუ გადაწყვეტილები სტრასბურგის გაწყვეტილები ანუ გავრცელდა მედია საშუალებებში და შემდეგ გავეცანი და ყველას ჩვენი აზრით ჩამოგვიყალიბდა. მაგრამ აქ მე დავინახე ეს ახლა თქვენ ზანდეთ ნუ ეს სამართლიანი სასამართლოს უფლება და ა ბატონ ჯანდიერი პედალირებდა რომ სამართლიანი გამოძიება არ ჩატარდაო და აქ მე ცოტა შევეკამათებოდი, იმიტომ რომ თუ გამოძიების ნაწილი შეექნებოდა პრეტენზია სასამართლო მე-13 ბუხზე გააკეთებდა აპელირება. გაზე გეტყვით მე. სტრასბურგის ანუ ევროკონვენციის მე-13 ბუხზე სამართლიანი კვალიფიციური გამოძიება ესე რომ ვთქვათ რა, მარტივად გასაგებად. ეხლა სამართლიანი ზოგადად სამართლიანი სასამართლოს უფლება, ანუ ეს მე-6 ბუხი დიახ, ესე იგი ეს ყოველთვის ეხლა საკავშირო პერიოდში ძალიან ძაფრად იყო და იქ მე-6 ბუხზე მეორე, მე-3 და მე-13 და ასე შემდეგ ბუხლებიც მიყვებოდა გვახსოვს ხო ანუ წამება სიცოცხლის ხელყოფეს ეს ბუხლები რაც ეხა თქვი და ანუ მე ხლა ეს შეცდომები სასამართლოს აქვს რა თქმა უნდა
ამას სტრასბურგი პერიოდულად იძახის და სამართლიანი სასამართლო არის ყველა დროის მოთხოვნა, ერთ-ერთი ფუნდამენტური მოთხოვნა, ხო? იმიტომ რომ სახელმწიფო დგას სამართლიან სასამართლოს. ამაზე ხომ არ არის მინიშნება, რომ აი ამბობთ ხოლმე ხშირად რუსეთის სასამართლო ოპონენტები იყენებენ ამ გამოთქმას. Და უნდობლობა არის სასამართლოს მიმართ, იგივე ხომ არ დაადასტურა სტრასბურგმა. ხო და არა, რა არის? არა, უნდობლობა ეხლა თვითონ ინტერპრეტაციას როცა გასაჯეროდება ამ მერე წავიკითხოთ და მე უდობლობას ამას ვერ დავარქმევ. ცრეხლა ნუ მითქვია ხოლმე კოლეგებს რომ აი ევროკავშირის და ევროსაბჭოს წევრი ქვეყნების თუნდაც ევროპის ქვეყნების მიმართაც ქვეყნებში მიმართაც სადაც რომელსაც ანუ ჩვენზე ბევრად იდეალურად არის სასამართლო ხელისუფლება იქ იქაც გამოდის ის გადაწყვეტლებები იმ ხელისუფლების თუ მიმდინარე პროცესებში. ანუ ეს მუდმივი პროცესია. რომ შეიძლება არ იყოს სამართლიანი გადაწყვეტილება. არა, არა, რა. იქაც გამოდის და ესე იგი აქ. რა არიცით? არა, მე მაგას არ ვეხები სამართლიანად თუ უსამართლო, ეს სასამართლო უნდა თქვას და ვინ საქმის ვითარება ის დეტალურად. მე უბრალოდ ვიძახი რომ ისეთი რაღაც არ მოხდა, რაც რაღაცა ახალია და რაც მაგალითად იმას გიორგი მაცმინდა ვაი ფრაქტიკა მაგალითად რაც გაკვირვებას გამოიწვევს ესეთ რამე არ ხდება ეს ევროპის ქვეყნებშიც გამოდის ესეთი გადაწყვეტილებები იქაც ხდება ხელისუფლების ცვლილებები ასეთვის პროცესებში და ეს თქვით ეს მე ფიქრობ სტრასბურგის გადაწყვეტილებები ესეთი პერიოდულად ეს მუდმივი მონიტორინგია მართლმსაჯულების მიმართ და ეს ანუ ანუ კარგია ეს არ ნიშნავს იმას რაც ანიშნავს იმას რომ ანიშნავს იმას რომ სასამართლო ჩამოიქცა ამას ვიტყვი რა და თუმცა ეს მე ვიძახი ეხლა კიდევ უფრო დავასტურებ იმით რომ ეხლა საკაშის პერიოდში იყავით ადვოკატი ბრძანდებოდით პატრონო კოლეგა მახსოვს დემლიც იყავით და იმ სამართლობესაც ებზოდით და სიძამდე დემის უთხრი და მახსოვს რევიზ გადაიტანდით და ეხლა აქედან გამომდინარე, ეხლა მე მინდა შევახსნო საზოგადოებას, რომ 1500-ზე მეტი საჩივარი იყო მაშინ სტრასბურგში წასული და პერიოდულად ნუ ამ ხელისუფლების ანუ ბოლო ათი წლის განმავლობაში მოდიოდა ეს საჩივრები და ზუსტადაც აი სამართლების აღდგენის ესე ვთქვათ პროკურატურის დეპარტამენტს აშკარად აპელირებდა და ადევნებდა თვალყურს რომ შემდეგ გამოძიება ეწარმოებინა სტრასბურგის გაწვრთნების მიხედვით ხელახლა გამოძიება ჩაეტარებინა. თუმცა ამ საქმეში თქვენ რა ზანეთ? ეხლა გუშინ ჯანდერის კომენტარს დავამატებ რომ მე-13 მუხლი თუ იქნებოდა მაშინ პროკურატურასაც ექნებოდა. კარგი. უკვე მოტივაცია რომ ამ საქმეში დაკავშირებს ხელახლა გამოძიება ჩაეტარებინა. უკვე დეტალურად შეგიძლიათ. მადლობა. კი, გიორგი. რა შთაბეჭდილება, როგორც მოქალაქეს გეკითხებიო, ვიცი რომ არ ხარ ჩართული საქმეში, რასაკვირველია, მაგრამ ეს იმდენად საზოგადოებრივი გახდა ეს საქმე, რომ თითოეული ჩვენგანით იყოს ჩავერდეთ და აი ხალხი ქუჩაში იდგა და ამაზე ლაპარაკობდა, აღშფოთებულები იყვნენ. აი რაც თქვა მიშამ, ეს იყო რეალობა, იმიტომ რომ ხალხი უკვე პირდაპირ აგრესიით იყო. ანუ აღარ თითქოს აღარც აინტერესებდათ რეალურად სასამართლო საბოლოოდ რა სიტყოდა, იმიტომ რომ მომზადებულები უკვე იყვნენ, რომ ეს ადამიანი არის დამნაშავე. როგორი განცდა გაქვს? ქონდათ მაშინ და ახლა როგორი გამიცდით? მადლობას გეხდით. ხო, ამ იურიდიულ ნაწილში ბუნებრივია მე ვერ შევალ, იმიტომ რომ ამის კომპეტენცია არ გამაჩნია. ვერც იმაზე ვიმსჯელებ დეკანოზი ნამდვილად დამნაშავეა თუ ნამდვილად უდანაშაულო. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ამ სასამართლოს გადაწყვეტილებას აბსოლუტურად არ ვენდობი. მეც წავიკითხე, აი ეს მოკლე ამონარიდები, რომელიც სტრასბურგმა თქვა, პირველ ნუ და ცალსახაა, ძალიან დიდ ეჭვს იწვევს და მაშინვე იწვევს და მათ შორის ჩემშიც, მიუხედავად იმისა, რომ მე აქ იურიდიულ ნაწილს მაშინაც ვერ გავიგებდი, მაგრამ როგორც მოქალაქეს მაინტერესებდა რა სამხილს დაუპირისპირებდნენ და თავს დაიცავდა თუ არა, მაგრამ ეს იყო აბსოლუტური. კადრები არ იყო საკმარისი, აი რაც უყურე. ამან გარკვეული შთაბეჭდილება არ შეგვიძლია. არის, იმიტომ რომ ამ კადრების ავთენტურობაც ნამდვილია თუ არა, ესეც ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. არა, მაგის შესახებ ბოდიში იყო თუ არ ბატონო მიხეილ დღეს რო ავთენტურობაო სარიწოს ბოდიში სამხარაულმა რა თქვა პროკურატურამ და ჩვენმა სასამართლომ რა თქვა. აი იქიდან არის სტრასბურგი. ეს
გასაგებია იქ რაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს კადრები ჩემთვის არ იყო საკმარის, მე მაინტერესებს მოვისმინო, მით უმეტეს ასეთი რეზონანსული საქმე და სტრასბურგმაც დაწერა თუ რატო იყო დახურული ამის მიზანშეწონილობა აბსოლუტურად არ იდგა როგორც ჩანს. Ну, რო დავანებოთ თავი კიდე ამ უდანაშაულობის პრეზუმციას. თავიდანვე გამოიწვია ეს და შემდეგ უკვე გაჟღერდა, რომ ხელისუფლებაც ცდილობდა პატრიარქის ჩანაცვლებას, ძალიან სუბუქადრო ვთქვათ, ხო და ამაზე იყო ჩანაწერები სხვადასხვა ერთ სიტყვით დიდი ხანის საუბარი. ჩემი აზრით ეს რაც არ უნდა მძიმე იყოს და ყოველთვის ვიმეორებ ხოლმე, ვისაც არ უნდა ეწყინოს, ეს არის პრორუსული და პროსაბჭოური ხელისუფლება. Ამიტომ პირველივე წინადადება, როდესაც მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა, მაშინდელმა იუსტიციის მინისტრმა, თუ არ მეშლება პროკურორმაც, გამოვიდნენ და თქვეს, რომ პატრიარქის ლიკვიდაცია იგეგმებოდა. ეხლა უმაღლესი იერარქი ერთადერთია, ხო, გასაგები, ეხლა სახელის დასახელება აბსოლუტურად არ იყო საჭირო. ეს იყო პირდაპირი მცდელობა სასამართლო ზეზე გავლენის მოხდენის და მეორე, მოსახლეობაში, რაც თქვენ ბრძანეთ, დეკანოზი მამალაძის ანტიპიარის წარმოების. ეს არის სუფთა საბჭოური მეთოდი, უნდა დააბრალო ყველაზე მაქსიმუმი, რა ეწერება. Და რატო რაში უშლიდათ ხელს რა ეწერება ბრალდებაში? კი, კითხვა ისმებოდა მაშინ. კი, რა ეწერება ბრალდებაში? ამაზე ხელი არ მიუწვდება მოსახლეობის 90%-ს, მაგრამ რასაც ასე ვთქვათ ავტორიტეტული პირები საჯაროდ ამბობენ, გაზეთ კომუნისტში თუ დაიწერებოდა დივერსანტი, ტროცკისტი, ინგლისის ჯაშუში და ასე შემდეგ, ეს მუშაობდა და შემდეგ ბრალდებაში რა დაიწერებოდა და საერთოდ არ ქონდა მნიშვნელობა. ეს იყო პირდაპირი კალკი აი მიდგომის, რასაც ჩვენ ხედავდით აი წარსულში და რაც სამწუხაროდ ინერცია შემდეგაც არ დაიძლია. ამიტომ ასეთი, ასე ვთქვათ, იერიში ამ ადამიანისადმი უაპელაციო პრინციპში, მაშინ როდესაც სანამბრალი დაუდგინდება კონკრეტულ ადამიანს, ის ითვლება უდანაშაულოდ ყველა საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით, მეც კი ვიცი ეს, ის უკვე ეჭვებს ბადებს. ასევე იყო საუბარი, რომ თუ პატრიარქის ჯვარის წერია და რაიმე დაემართებოდა ან დამართებდნენ, ერთ-ერთ ალტერნატივად მისი ძმისშვილი მოიაზრებოდა. ამიტომ დეკანოზის მეუფე დიმიტრი. ამიტომ დეკანოზის საქმე სწორედ იყო მიმართული მეუფე დიმიტრის, ასე ვთქვათ, ჩამოშორებისადმი პატრიარქის ტახტისკენ სვლელობაში და ასევე გაფრთხილება, რომ მასაც მსგავს რამეს მოუწყობდნენ ან მოიფიქრებდნენ, რომ ის გაენეიტრალებინათ. Და კიდევ ერთი, ამას დაემთხვა ძალიან ცოტა ხანში, თუ არ მეშლება ერთ წელიწადში, მეუფეშიოს ღიად რუსეთთან აფილირებული კაცის მოსაყდრე დარჩევა. ამიტომ ეს ყველაფერი, ეს ყველა შიო მუჯირი გულისხმობს. დიახ, შიო მუჯირი, დიახ, შიო, საკმაოდ საეჭო წარსულის კაცი შიო მუჯირი. რატო საეჭო წარსულის? Ну, რატო ახლა ამაზე? Ара, ძალიან კია წარსულის. Ара, შარშანდელი 5 ივლისი გავიხსენოთ? Ар არის? Шаршанделამდე იყო ეს ამბავი. Ар, შარშანდელი, მაგრამ თუნდაც ეს ფაქტი მის მისწრაფებებს და მის, ასე ვთქვათ, პერსონას არ შეფრავს 5 ივლისს. Ну, მაშინ იაკობზე იყო საუბარი და ну, იაკობზე. იაკობზე არ ლაპარაკობთ. ახლა კრიმინალი, რომელიც ახლა რაც არ უნდა ძიმე იყოს, მე საყვედურობენ, რომ შეიძლება ისეთი ხმამაღალი და ცოტა უხეში გამონათქვა, მაგრამ იმის გამო, რომ მე არ ვარ იურისტი და მე არ ვარ დიპლომატი, სწორედ ჩემი პროფესია მაძლევს საშუალებას, რომ ვიყო მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, გულწრფელი იმაში, რასაც ვამბობ. ამიტომ სულ არ ვაპირებ შენიღვას. იაკობი, რომელიც თუ კარგად გავიხსენებთ, მიხეილ ჯავახიშვილის ლამბალოს და ყაშას პირდაპირ მაგონებს და ალბათ ყველა ადამიანს, ხო? ყაშას პერსონაჟს, რომელიც ფანტასტიურად აქ ამ რეპრესირებულ გენიალურ მწერალს ასახული, კარგად გაიხსენონ და გადაიკითხონ ეს დაწერა. პირდაპირი პროტოტიპია. ასე რომ ხა იაკობზე საერთოდ არ არის საუბარი, რომელიც თვითონვე ხან ერთს ამობს, ხან მეორეს ამობს, ვიღაც თვითს დაუქნევს მერე რაღაცებს იაკობი განიხილებოდა ერთად კანდიდატად, მე ამიტომ ხსენე და იყო საუბარი, რომ აი იაკობი უნდა და ეს ხო არ ვიცი ეს რამდენად რეალური ხმები იყო. ყოველ შემთხვევაში ყველაზე რეალური კანდიდატი ვინც იყო და მე მეორე იაკობს მე არ მიმაჩნია, რომ იაკობი განიხილებოდეს პატრიარქობის კანდიდატად, იმიტომ რომ ამ კაც პირველ რიგში საზოგადოებაში არ აქვს ნდობის მანდატი არანაირად. ის არ არის ისეთი ფიგურა, რომ საზოგადოებაში ეკლესიის იმიჯი შენარჩუნდეს, თუ
იაკობი იქნება პატრიარქი. ამიტომ სწორედ ისეთი საკმაოდ რაფინირებული გაწონასწორებული მოვლილი ყველა თვალსაზრისით შინაგანადაც და გარეგანადაც შეომუჯერი ჭირდებათ, რომ სახე შეუნარჩუნონ თავისი ქვედინებები, ბუნებრივია მას აქვს. მაგრამ ამიტომ შეარჩიეს სწორედ ის ადამიანი, ვინც შეარჩიეს მოსაყდრე, თუმცა ამაზეც იყო საუბარი, რომ მოსაყდრის შერჩევა იმ პერიოდში რამდენად ლეგიტიმური არის თუ არა და რამდენად თუნდაც საეკლესიო კანონი დაირღვა ამით თუ არ დაირღვა და ამაზეც თეოლოგები საკმაოდ ბევრ საუბრობენ. და ჩვენ საკმაოდ აქტიური საზოგადოება ვართ რა, რაღაცა მოხდება თუ არა, ყველა ერთვება და ყველა რჩევებს ეძლევა. ხო, ხო, მე ბუნებრივია რჩევების ხო, ვერანაირად ვერავის რჩევას ვერ მიჩვენ. მივწე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გამომდინარე ყველაფერი იმიდან, აი ეს ფაქტები, რაც დაალაგდა ამ წლების განმავლობაში, ძალიან დიდ ეჭვს ჩენს და გამომდინარე ხა ჩვენი სასამართლოს რაღაც ფსკერის სტანდარტიდან აბსოლუტურად არვენდობი თუნდაც იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიღებულია და ნუ სტრასბურგი გასაგებია, ეს არ არის ასე ვთქვათ შემცვლელი ინსტანცია, რომელიც შეცვლის სასამართლოს გადაწყვეტილებას, ხო? ის უბრალოდ გასცემს რეკომენდაციებს, როგორც ვიცი. აქედან გამომდინარე ისიც საკმაოდ დელიკატურია და ასე ხელაღებით ვერ იტყვის, რომ თქვენ ცუდი სასამართლო გაქვს, ხო? თუმცა ყველაფრით მიგვანიშნებს სტრასბურგი. ბატონო, გვირგლიანის საქმე და პირდაპირ თქვენს გასაგებია გერგურიანის საკითხი. ჩართულობაზე იყო ის. რა თქმა უნდა, და პირდაპირ თქოს და მთელი ის მოაყოლეს იმას, რომ ეს კი არისო ერთი რომელიმე ვთქვა და მოსამართლის ამ პროექტს, მთელი სახელმწიფო მანქანა დაუპირისპირდა, ხო? გასაგებია, მაგრამ თუმცა იმ საქმეში არ მორიდებიათ ბატონო გიორგი. მაგრამ სახელმწიფო მანქანა ასეთი ტერმინი იქ არის ხსენებული. მთელი სახელმწიფო სტრუქტურა ვერტიკალი გასაგებია სისტემა მუს გასაგებია. სახელმწიფო სისტემა თუ მანქანა ჩართული იყო სასამართლო პროგრამა შეწყალების ის გასაგები, მაგრამ აქ მე არ ვიცი, ხა სტრასბურგში წარდგენილი იყო და მერე მეორე სასამართლოში სამხილები ერთია და ზოგადი კონტექსტი, რომელსაც გადავხედავ, ის რომ მოსაყდრეთ თუნდაც შეო იქნა არჩეული, ამას სასამართლოში ხო ვერ დადებდნენ, ხო? დეკანოზი მამალაძის საწინა. ამიტომ ჩვენ ამას სასამართლო უყურებს იურიდიულ ჭრილში, მაგრამ ჩვენ ეს შეგვიძლია უფრო ფართო ჭრილში შევაფასოთ, აღვიქვათ და დავინახოთ, იმიტომ რომ მას ჰქონდა თავისი პრეისტორია და შემდეგ პოსტ მომდევნო ფაქტორები, ხო და მოვლენები. მადლობა გიორგი. აქედან გამომდინარე, ბატონო პატა, რა სიტყვით უსმენდით ეს ამ ადამიანს და როგორი? ნუ აქ ორი ისეთი დონის ადვოკატი გესწრება, რომ ხა კაზუისტიკაში შესვლა ჩემგან უბრალოდ არ იქნებოდა რელევანტური. ამიტომ ძალიან მოკლედ ვიტყვი, პირველ ნაწილს შევეხები, რომ ნუ თქვათ აქ როგორც გამოჩნდა, რომ წარდგენილი იყო სარჩელი, ხო, სადღაც 800,000, 450,000 იყო წარდგენილი მატერიალური ზარალის და 150,000 მორალურის, ხო? და ნუ აქედან დააკმაყოფილა 9,000 ლარი. საიდანაც ახლა არ ჩანს, რომ აქედან არის სტრასბურგმა მიიჩნია, რომ აქ ყველაფერი ცუდად არის, ხო? სულ მინიმუმი რომ ეს ავიღოთ. იქ ასევე იყო, აქ ასევე იყო, რომ ესე იგი აქ გამოძიება ჩატარდა ნორმალურად, აქ არ იყო ლაპარაკი, ვთქვათ, ბრალეულობაზე, რომ ეს არ დადასტურდა და იქვე იყო ნათქვამი, რომ ციანიდის ის რაშიც იყო მოთავსებული კონტეინერი, ეს არ არის ერთადერთი მტკიცებულება და არის აუდიო, ვიდეო და სოციალურ ქსელებში ადასტურეს, რომ მას წამყავი ხონდა. მე ეს წავიკითხე. არა, მე ეს წავიკითხე და აი ეს არის როგორც ჩემი ერთი რიგითი მოკალაკის აზრი, რომ მე ესე მგონია, რომ ეს არ არის რაღაცა ვერდიქტი, რომ აქ ჩამოიშალა სასამართლო და აქ იყო მითითებები, როგორც აქ ბატონო ნიშნავდა. ეგოლმა მაინტერესებს, არ ვიცი ბატონები თუ იყო. შემდეგ როგორც გადაკვალიფიცირდა ქალბატონ შორენას მკვლელობაზე აქვს მისჭირდა და ნუ ამაზე არ არის ლაპარაკი, რომ რა თქმა უნდა ადამიანის მოკლა, ვინც არ უნდა იყოს ის პატრიარქი იქნება თუ ქალბატონი შორენა თუ სხვა ადამიანი, ეს მიუღებელია, მაგრამ მე არ ვიცი და მართლა გულწრფელად მაინტერესებს. მიზეზი რატომ უნდა დეკანოს ქალბატონ რენას ლიკვიდაცია თუ ასე იყო, ეს არის ცნობილი გულწრფელად მაინც. კი, რა საქმეა, ეს მაშინვე იყო. და რა გავაგზელებ რა თქმა უნდა. თვითონ ვიდეოში ხსნის რატომ? არ თუ არ ხსნები ზუსტად, თვითონ პატრიარქამდე რომ უბრალოდ მარტივად მიეღწია ვიღაცას. არ შორდება ერთი წოთითო შეგჭაპა გული გავიწყალა და რომ მე მგონი ცოტა მარტივი. არა, მოდი ერთ ხონამ ექნება, მე მგონი
წინააღმდეგ კი არ იქნება. ჩვენ ახვართ სასაუბრო და საუბარია მაშინ კარგი, როდესაც ეს მეტად მოგხსნა. არა, უბრალოდ კითხვა და მეტი არა. არა, არა, თავისუფალი რეჟიმი გადაჭარისებს ფედერალურ. უბრალოდ ამიტომ არის დავამთავრე ახლა. ხო, ამ ხაზრი ინტერესებს. ხო. და, ნუ ეს რაც შეეხება ამ სასამართლოს. ეხა აი მეორე უბედურება არის მთავარი რა. ჩვენ საზოგადოებაში გამეფებული აი ეს წარმოდგენები და აი როგორც კი მე იქიდან მოყვები და შემდეგ დავასრულებ ეხა პრორუსული თემით, რომ როგორც ეს გადაიცა ტელევიზიით და ეს ფაქტი გახმაურდა, ნუ იმ წუთში ამ ნაც ტელევიზიებს შეესივნენ, ესე იგი ყველა ჯურის ადამიანი, რომელიც მანამდე ეკლესიას ებრძოდა, რომელიც ათასგვარ პასკვილებს ავსებდა და გამოდიოდნენ, ესე იგი ერთ მხარეთ მე ადვოკატები არ ამყავს ამ შემთხვევაში ხედველობაში, რომელიც მოვალეობაც არის ეს, რომ დაიცვან და ეს მათი პროფესია არის და აი სხვათა შორის აი რეფრენად გაიჟღერა აქ მეგობრო ბატონი გიორგის, ესე იგი ხელისუფლება რო პრორუსულია და ქართული ოცნება რო პრორუსულია, ეს მტკიცებულებას ამ ხალხისთვის აღარ ჭირდება ხა. ნუ რა მტკიცებულება აქვს? ამითი მე ვერსად ვერ მოისმინე ესა. აი სულ ახლა ხან ღარიბაშვილი პრაღაში იყო, იქ ესრებოდა თურქეთის პრეზიდენტი ერდოგანიდან დაწყებული და ორბანი დამთავრებული, მაკრონი და ერთ-ერთი სხდომის თანათავმჯდომარე იყო ირაკლი ღარიბაშვილი ესტონეთის პრემიერმის კალასთან ერთად, რომელიც არის ნატოს ქვეყანა და ეხა ესე იგი თურმე აქ თბილისში აქვთ ცნობები საიდანღაც, რომ ეს არის პრორუსი ღარიბაშვილი და იქ თანათავმჯდომარე იყო იმისი, რა ქვია, გიორგი და ნატოელები არის. ასე რომ ესე იგი დაამთავრებ თუ შეიძლება. ეს ოცნების რიტორიკა. ესე იგი, რის რიტორიკა ბატონო? ოცნების რიტორიკა არ დაფალერებენ რა აი ევროპაში ჩადიან. საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს. არ აქვს რა საერთო არა. არ თქვენ რომ არ გინდა თაღიაროთ პროფესორი. არა, მე რამე ალბათ სხვადასხვა ინტერესებიდან გამომ. მომეხმარებით რამინდა რამინაირად აზრს აქამდე გადმოვცემ. ევროპა და ამერიკის წარმომადგენლობა ძალიან კაპიო ნოტებს გზავნია. მათ თუ ესათვის ქვეყანა თუ პრორუსია ძალიან კაფეზე უნებიან და ეხლა საქართველოს მიმართ ეგეთი აქცენტი არ არსებობს და ეხლა თქვენ კიდე გჯერათ და ამაზე გადავალთ ჩვენ, მოდი ეს თემა ამოვწოროთ, ესაა დავამატებ კიდე ერთ ამბავს, შემდეგ კიდე სხვა თემა. ეხლა შოლცი ახალი კანცლერი გერმანიის, რომელმაც თქვა რომ მე წარმოვიდგენია მომავლის ევროპა ლისაბონიდან საქართველოსამდე გადაჭიმული, შოლცმა არ იცის რომ ღარიბაშვილი რუსეთის კაცია და ესე იგი ბატონმა გიორგამ იცის, ესე რა არგუმენტია? შეიძლება გაქვთ რამე ინფორმაცია ხოლმე? ხო, არ არის ევროპა ლისაბონიდან საქართველოს ლომდეა, ოცნება პრორუსული არ არის. ხო და რა, საქართველოს არ არის ამ იმაში, აღარ მოიაზრება ამ კონტექსში, იმიტომ რომ პრორუსული ხელისუფლება ყავს. და თქვენ გონეთ რომ დათმობს ევროკავშირი საქართველოს, იმიტომ რომ ღარიბაშვილი მართლა რუსეთს მარიონეტია. გიორგი, მე ხარ გაწყვეტინებდი. არა, უბრალოდ რა კი კითხვა დასვით და თქონდათ რიტორიკულად. კარგი, გააგრძელებთ. მურმანობაზე გველოდება, მე უნდა შემოვიყვანო ეთერში და შემდეგ კიდევ ისე გავა. ესე იგი, ეს არაფერი და გადაწვდენ ხა ეს მარტო გიორგის რიტორიკა არ არის, მე უფე შიო, ესე იგი ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული ფიგურა თავისი ცხოვრების წესით, თავისი პატიოსნებით. აი რატო აბამი რუს, ეს არის უბედურება რა, რომელიც ესე იგი არ დამთა ტროცკიზმის გამოვლინება რა. აი ტროცკისტებიც ესე ებზოდნენ, ბოლშევიკები არ ებზოდნენ ისე გაშმაგებით ეკლესიას, როგორც ტროცკისტები რა. აი ეს არის ტროცკისტული, ტროცკისტული, ტროცკისტული ნარატივი არის, რომ ესე იგი წარმოგიდგენია თქვენ, რომ ესე იგი ამას ამბობს მეუფეზე, ადამიანზე, რომელიც მთელი ცხოვრება ესე პატიოსნად ცხოვრობს და ეს თურმე ყოფილა რუსეთის უდანაშაულოს პრეზუმცია. დავამთავრებ რა. ხო, არა, უდანაშაულოს და ამის პასუხი რა არის, იცით მაკა? ნახეთ როგორ ვითარდება მოვლენები, რომ ესე იგი, აი ეს ნარატივი, აი ეს რუსეთის ხალხი, ეს უაპელაციო ესეთი, აი მივიდა იქამდე, რომ აი NDI, ხო, ესეთი ორგანიზაცია არის, ამერიკული ორგანიზაცია, რომელსაც ახლა ოცნების მიმართ რაც არ უნდა იყო მიკერძო, ვერ დააბრალებ, რომ ოცნების მიმართ არის მიკერძოებული, ხო?
Aia am organizația, mi-a bolos, chatara, culebi, s-a zis, național mozdrovs, da, uite, rva procenti. Scoiți, am avut gândit, da, dar ce, partea, s-a zis, ulsi, agar, esinceba. Ratom, mi-a ratom, ai musa, chleba, și hai, rogule, ese uap elacio, trez, rusetis, agentia, is Putin, is, is, Sirinovski, garda, e cola, homem, goni. Hoda, rau, se halo, medvede, es, unda, morces, ra. Es, tu ar morcea. Es, ai, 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 Nachet magis pasuchi ra, nachet maga magis pasuchi ra. Ris mos ai me car 2% iro Indian daut sera me dar sa unem bula bevrad naklebi ak sot snebas. Dar chen pate supro naklebi. E khla shei is sami parti. Ara ma pate national baza. Es is sami parti e khla ro shei kriba vashad is droa da is rakuya zurabi girchi. Ho Nu, magat ma gamovat ca de saga salke primary se gamovarde naționale bic ide scopul de varut se ca roman gotsirizem pirda piri texti dascina. Te girsi tare se svașat. Pirda piri texti dascina ra. Salke ik național modrovoși ori uah se ravut qualaze aktivuri da erdguli panebi magat vinco mamulașvili nona ეხლა განაცხადა რომ მიმდივარ და პერსპექტივას ვეხდებაო. ამასთანაც ხოთაშორის ნიკაობოლაძე რომელიც გამ ახალი სახე იყო მაგათი გამოირჩეოდა ისიც წავიდა. ანუ რისი თქმა მინდა რა რომ ეს ყველაფერი აი ეს უაპელაციო ცილის წამებები, აი ეს ჩასაფრებული პოზიციები ხალხს უკვე აღარ აინტერესებს. Gana ის რომ ესე იგი ოცნება ეხლა ფრთიანი ანგელოზია და ნაკლი არ აქვს და არა პირიქით ეს მე მგონი არის ძალიან კარგი პროცესი, რომელიც ნიველირება ამ ურეიტინგო მართლაც აი არაფრის მაქნის ოპოზიციის ხალხში რომ ხალხს რომ აღარ კრეფენ ქუჩაში ეს უკვე კარგი დიდი ხნის ამბავია და მე დიდი იმედი მაქვს მაგრამ ძალიან ცუდია ეს ყველაფერი არ არის ცუდი და გეტყვი რატო მაგა ახლა მე ჩემი ორმან დუმბაძე გველოდება მოდი ჩავრთავ და ჩვენ სტუდიაში ვრჩებით და შემდეგაც შეგვიძლია გავაგრძელოთ გველოდება კარგა ხანია ბატონი ორმან არის უკვე ხაზზე ხო როგორც ვეცი ბატონო ორმან მოგესალმებით როგორ ხართ გამარჯობა კარგად ჩვენიrat საღამოში დავისა მადლობა რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში ჩვენ მოგე მიესალმები თქვენი სტუდიის თემა să da, ძალიან დიდი მადლობა შესაძლებლობისათვის. Ეხლა რახან სასამართლო სისტემაზე ლარაგობდით ბევრ თემას ეხებით, მაგრამ მაინც ძირითადად სასამართლო სისტემა, ამიტომ ეს მომენტი უნდა იყოს გამოყენებული და თან სტუდიაში ადვოკატები ზიან ცნობილი ხალხი და მინდა ჩემი თხოვნა ასე ვთქვათ, რაღაცა უნდა წავიკითხო, რომ ამას ყურადღება მიაქციონ და მე დასკვნა თვითონ გააკეთო. Რა არის, რას კითხულობ? დღევანდელ სასამართლო სისტემაზე და საერთოდ პროკურატურაზე და საქართველოს ხო ხოიცით რომ ხანგრძლივ რაღაცას ვერ დაგაკითხებ. Ha, ეს არის რამდენიმე წუთიცა. ეთერში არავინ არ უსმენს, როცა რაღაცას კითხულობენ და მოდით ესე ალბათ გითხარით რა. შეხედეთ, მე მაქვს დოკუმენტი აღარ არის, შეხედეთ. Ai romere ar tu atro es ragat mogonili. Ra dokumenti. Es dokumenti ari საქართველოს პროკურატურას მიმართე, ეს არის კანცელარიის მიღების ბარათი 2015 წლის 4 დეკემბერს. Разе? 2015 წლის 4 დეკემბრიდან 2022 წლის დეკემბერი მოდის. რამდენი წელია გასული? Ამდენი წელია გასული? 7-იო, აი ამ სრული 7 წელი. სრული 7 წელი. და რა? რა ხდება ახლა? ახლა სასამართლოზე რო ლაპარაკობ, მამალაძეზე ვილაპარაკეთ, პროკურატურაზე ვილაპარაკეთ, მართლმადიდებლობაზე ვილაპარაკეთ. ესე იგი, მე მაშინ ვარ მოქმედი წევრი პარლამენტის, პარტიიდან გარიცხული, ვარ ოპოზიციაში ხელისუფლების. ესე იგი, 2013 წლიდან მე ძალიან მალე წავედი ოპოზიციაში. Mi-am rămdenit pe tveșii, ți-am văzut opoziției, mi-am făcut robi, zinei mali șfili, orieta stormezile, sau octombrie, susat și setivi adamieni, eu rog, ulița ardres, trebuie să chiar nu fătara seti. Is მე ორ დღეს 2015 წლის 1 ოქტომბრამდე ითამაშა 2 ოქტომბერს ზუსტად ისეთივე კაცი იყო როგორიც არის დღეს. მე ძალიან მალევე წავედი 2014-ში ოფიციალურად გამრიცხეს და ნახეთ აღი რა დოკუმენტი მიჭირავს ხელში. ესე იგი ლაპარაკი არის შემდეგ რამეზე. მე ვზივარ მაჟორიტარის ბიუროში, იმიტომ რომ ამ საქმის გაგრძელება არ მოყვა და ამით მინდა დავამტკიცო რომ არავითარი სასამართლო და არავითარი პროკურატურა საქართველოში არ არსებობს. ესე იგი ვზივარ მაჟორიტარის ბიუროში, იმიტომ რომ მაჟორიტარი ვარ და თან პარლამენტში მუშაობაც არის და ერთი კვირა მაჟორიტარის ბიუროში. შემოდის ორი ახალგაზრდა ჩემთან და მე უბრალოდ რომ თავის გასაჭირზე მიყვება რა, მე ვალდებული ვარ რომ მოქალაქე მოვიდა და ამ მოქალაქეს უნდა მოусმინო, იმიტომ რომ მაჟორიტარი თან ვიწე რაღაცა და მე უბნება რომ აიო აქ ოთახში მიცისო ესენი და გავი
გამოვიდნენ რომ მე ცალკე მინდა ვილაპარაკო შეთანხმებით რომ ისეთი საკითხია რომ არ მინდა რომ ვინმე ჩაიწეროს ვინმე დაიგნოსო და მე ვთქარი რომ აქ სახელმწიფო მნიშვნელობის საქმეები ცხდება და ეხლა ცალკე რა არის და თუ ვინმე იწერს და ვინმე ჩაიწერს ნუ გაშინია მე პასუხისგებელი ვარ რომ მაქსიმალურად შევეცდები რომ შენი უფლებები იქნას დაცული მე მეთქარი რომ გარეთ გამოდიო ოთახშიო ვერ გეტყვიო ქუჩაში გავიდე თუ ქუჩაში ბუნებრივი არ გავხედი და ამ ლაპარაკში მეუბნება რომ ვარ უკიდურესად გაჭირვებული არა არა სამუშაო კაბინეტის მაჟორიტარის რო უფრო საინტერესო ხო ხო აი არა და ამ დეტალს მნიშვნელობა აქვს ესე იგი მაჟორიტარი ბიუროს ოთახიდან მეუბნება რომ გარეთ უნდა გავყვე ორი ესე იგი ძალიან ასე ფიზიკურად სპორტული აღნაგობის ტიპები ხოდა მერე მეუბნება რომ ესე იგი ეს ქვეყანა გაჭირვებულია $20,000 ვალი დამედო და მე ახლა ვუხსი როგორც ყველა მოქალაქეს რომ გაჭირვება აქ ქვეყანაში მარტო შენ არ ხარ გაჭირვებული შენს გარეშე სხვაც არის ჩვენც გაჭირვებული ვართ მეორეა გაჭირვებული და ამ დროს არაცია არაცხლა და მეუბნება რომ მე რომ $10,000 მოგეცვე ის დამიბრუნე უკან ეს არის 2015 წლის 4 დეკემბერი. ესე იგი, სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირს ვიღაცა მოქალაქე, ორი მოქალაქიდან ერთ-ერთი ეუბნება რომ მეო შე რო $10,000 გადმოგეციო 2015 წლის 4-7 წლის წინ. ეს ფული უკან დამიბრუნეო. და მე ვთქვი პირველად მომესმა მეთქი და რაღაც წამის მიასეთ ნაცნობი შევყონდი. და მე რე უთხარი შენ ხარ პროვოკატორი და დაუწყე მომაყალი ყვირილი და ეს ერთი ბიჭი გავარდა და მეორე ბიჭის რა მოხდა სინამდვილეში ბატონორმა ცუდად არ გამიგოთ მაგრამ ბიძინა ივანიშვილმა ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ივანიშვილის ხელით უშიშროებამ სუსმა კუდმა და ათასმა ჯანდაბამ რომელიც ყველა ხელისუფლებას ხავდა მოაგზავნა კაცი უნდა და პროვოკაციის მოწყობა მე უნდა გავყლოდი გარეთ მერე ის რაღაც იმ კაცმა გითხრათ ბიძინა ივანიშვილი მომაგზავნაო? არა მე მეგებნებით კაცო თუ არ მომაგზავნა მაშინ აგერ არია შეკითხვა, კაი შეკითხვა დასმით კაცო. თუ არ მოაგზავნა ბიძინა ივანიშვილმა 7 წლის წინ კაცმა მითხრა რომ $10,000 არა ინტერესებს ბიძინა ივანიშვილს ავიღე თუ არა ეს ფული? ბიძინა ივანიშვილი პროკურატურას არა ინტერესებს აგერ არის განცხადება რომ მიუმართე აჭარის პროკურორს, სავარ პროკურორს მაშინ იყო შოთათხე შენაშვილი. მიმართე რომ ასეთი ამბავია. ბატონო რა ერთი წუთი რა. ბიძინა ივანიშვილს არ აინტერესებსო და ანუ რა რა შუაში არის ბიძინა. აინტერესებს სად არის 7 წელია გასული. ხო და ბიძინა ივანიშვილი რა შუაშია თქო. რატო უნდა აინტერესებდეს? აი ამას ვერ მივხვდი. ბიძინა ივანიშვილს აბავის უნდა აინტერესებდეს. ხელისუფალს არ უნდა აინტერესებდეს და ხელისუფალი არა. რაღაც დროს მაგის ხელისუფლება. აუ 2015 წელში მინიყო ხელისუფალი და 2018 წელში მინიყო ხელისუფალი და 2017 წელში მინიყო ხელისუფალი. ხო ნიხმა არ მისმის. არაინტერესებს 7 წელი აქასული პროკურატურას არაინტერესებს სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის ხო შეიტანე საჩი ვარი ხო აი რაღაც ისე ყვებით რომ ცოტა გავდება 7 წელია იმის მერე არ გავა ნახევარი წელი ისე პროკურატურას არ მივაკითხო რა იქნა ჩემს და რას გეუბნება პროკურატურა მიმდინარეობს გამძიება 7 წელია მიმდინარეობს გამძიება რასთან დაკავშირებით მიმდინარეობს რა სასამართლოზე და რა პროკურატურაზე მელაპარაკები რა მამალაძე და რა სააკაშვილი და რა გვარამი აგერ ჩემს თავზე მე ჩემ ცოცხალი ადამიანი მურმანდუმბაძე გეუბნებით ეს არის ბიძინა ივანიშვილის დავალებით კაცი მოაგზავნეს უნდა და პროვოკაციის მოწყობა არ გამოვიდა ეს პროვოკაცია და ბატონორმა თქვენ სასამართლოზე საუბრობდა თქვენც ესევე ბრალდებას ყველანაირი სასამართლოს გარეშე პირდაპირ უყენებთ ბიძინა ივანიშვილი მომიგზავნაო და რაზე დაფუძნებით გავკაცით ერთი წუთი კითხვა და მას ერთი წუთი რაზე დაფუძნებით ამბობთ ესე დადასტურებით ბიძინა ივანიშვილის პროკურატურა რატო არ იძიებს ამ საქმეს მარტივ შეკითხვას თქვენ ბიძინა ივანიშვილი ეს გაძლევთ საფუძველს რომ ანუ გეგონოთ რომ ეს ბიძინა ივანიშვილი მოგეგმოგდა ქალბატონო მაკა შენ რომ მართლა ხარ აიგო $10,000 და ბიძინა ივანიშვილი ზოგადად არ გაჩერდება მერე განებ რატო არ დამიჭირეს რატო არ დამიჭირეს მაშინო ბატონ გრიგოს უნდა კითხვა ბატონ გრიგო კითხეთ პირდაპირ ესე ჩუმად რომ ლაპარაკობთ არც იმის ხმა ისმის და არ თქვენ მე მეგონა რომ თქვენ არ გასწრდება ეს ის ბატონი მოვიდა ისევ თქვენთან მაგ საჩივრის შეტანის მერე კომუნიკაცია არა ესე და პოლიცია მომეხმარა მე მაჟორიტარი ბიუროში მერიაში მიჯექი იქ კონდა ოთახი და პოლიციას მიმართე რომ იქნებ მომეხმაროთ მეთქი და პოლიციამ დაიჭირა და მივათრიეთ პოლიციაში და მიცა ჩვენება
Aim poliția biznă. Desigur, poliția zâmbăr biznă cărgia da, maxa căci biznă zbralia, ho? Nu așlai. Ara, poliția zâmbăr și ara dătva, nereș dătva. Poliția zâmbăr și a, mă uicavi. Tu poți curi thânam de obispiepi, poliția stăcove da, momen xamara poliția. Patonu mai bun. Vin mem xamara moare. Mister, bobi da, îi dezbat. Patonu murman, ai meseti gând să gămiște. Ara, mister, ragaz, ragaz, moare. Ertiți Vin mem Comar moat cu procuraturași. Akedan daskuna. Esa ari primeli shenda, akedan ari daskuna. Ro bizina Ivanishvili, mis politikur oponentebs amnair khrikebit zdevs. Mara ar gamodis chemze, imito ro me var zalyan gamotsili politikashi, ar tsamovage, ar tsamovege amankes da ikit chevitane prokuraturashi sachivar. Magram samtsugarot 7 tselia es khakhaldi ari shemodebuli tarozde. Gesmit Romel mamaladis tsianidze melaparagebi. Gratmi. Patnomurman, erti shekitva mak. Tven ekha zogadat saubr, erti tsuti gacherdit, ram ver gisom kitva. Erti tsuti. Tven ekha zogadat saubrob zedaperolat da ratkomaunda iset surati ikhateba ro martla khelisuplama vigats mogigzavna tven es dadastorebit itsit da amas aridzieps khelisuplama. Magram ai iseti kitva maks. Tven erti tsuti kitva da amas mev. Am adamians, tkven kitkhet ro saidan moitane ro me shen 10000 mogeci. Vin gad visi khelit gadmometsi. An tu kitkhrat ro me chemi khelit shen khelshi gadage. Ai es detalebi tu gaarkviet. Chemi khelit. Titon kho ar moigona am katsma. Ikneb undoda tkveni gasra da ai ese mogigona. Ki? Kho tskhadia, tskhadia. Romeli ki. Ese ki, modis katsi da meuvneba ro, meo. Meo govetio, meo shen tsertat bankanashi vijekio da 10000 dolari ro gadmoketsio es puli damibrudo. Da, ra ver gaigi. Katsi moivde da meuvneba ro, mero mogets 10000 dolari is damibruneo. Da amas igebda, batan morman. Vina. Khomar igebda amas. Video, audio. Ara, anu video ar qopila sakmeshi. Kalbaton maga. Halki lobizebshi ertmanetan rogor zinavs imas ilebs bizina Ivanishvili da imas akveqnes. Mamaladzis tsianidi ver machvenes televiziashi. Mamaladzis tsianidi Georgi Mamaladzis tsianidi machvelos bizina Ivanishvili da rato ver machvenes. Patnomurman daasakhelet vin iqo es adamiani is ori katsi vinc eseti tsili datsama. Ara gvaria gvarebi ar gvari ar mas. Ki ki vise vici sadga chatsevit mak daraqla. Sakmashi khoteria da taiqitkhet da daasakhelet gvare. Ara, este de aici cheni, cheni ganschadeva, romenis procuratura chevitan, meti arafin. Cesvi. Ce se bulebe bidari? Anu guari ari, ci tu ici, magram e clar am bot. Ar vici, vici, rogor ar vici, rogor ar vici, guar vici. Mașem de gina, halte sa da mea, ni. Ertel, ertel ce mta ar ce nu distrus. Ertel ce mta e zi. Rogori și cu drai, hoes. Da, ara, ara peri, ce acum, ta uita ara peri, da, unde te. Tășvili iqo, misi khali, khali shvili. Ar kitkhet ai, ar mikhvedit, ar kitkhet ro es rato gaakete. Shu adamiani khar ar tskhvelia. Ar khali shvuzevnevi. Misi khali, ra u tskhvelia, aba sul tskhvelia. Aba sil tskhvelit mokda. Ara rato, შეიძლება წლები გავიდა და სუსხანაერად შეხედა ამ ყველაფერს და მერე უკვე მოგიბოდი შეტა. სიმართლე მოგიყვეთ, სუსის ნასეთკა. Iqo susis nasetka. Bizina Ivanishvili. Es tkveni dasqnebia, magram ar gipikriat rom es agertvia. Ekhla ar dasqnebia. Detalebs gertqvi, detalebs geumnebit ugo, detalebs. Me ro tsaved opozitsiashi es ari 2013 tseli, Bizina Ivanishvili aqari susis uprotsat chamoiqvana misi Deidashvilis Bizashvili, Gvarat Matsashvili. Dara. Da
და იგონებდა რაღაცა 1000-ნაირ უბედურებებს იღებდა, დამსდევდა, მათვალიერებდა, მიყურადებდა, 1000 შანტაჟს აწყობდა და ერთ-ერთი პროვოკაციაზე დავიჭირე. Და მივატრიე პროკურატურაში, მე გეუბნები. აჭარის პროკურატურა, აჭარის მთავარ პროკურატურაში ერთი 10 პროკურორი შეიცვალა. 10-ესთან მისულივა. გასულია 7 წელი, 12 წელი დაიწყება მალე დეკემბერში. Araferi s-a pus zvrara. Da, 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 ne politicul organizat de pas vacete. Da, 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 Arari, am zis, გასამართლებ ვის უნდა გამოსცეს ის უნდა გამოსცეს თუმცა ერთ რამეს გეტყვით თქვენ რო ეხლა გვარები დაგესახელებინათ მე მგონია რომ ეს აჩქარებდა ამ პროცესს და ტყუილად არასახელებს პირდაპირ უნდა მიმართოთ პირდაპირ ეთერიდან ნათქვამი უკვე არის საფუძველი იმისი რომ დაინტერესდეს ხო შესაბამისი ორგანოები გამოძიება და ასე შემდეგ ასე რომ ეს არის ეს არის არ მიმართეთ პირდაპირ პროკურატურასთან გამოიძიონ ეს საქმე არც პირველი ტელევიზია არის და არც პირველი შემთხვევა არ მაგრამ რახან სასამართლო სისტემაზე ჩამოვარდა ლაპარაკი და მამალაძეზე ჩამოვარდა ლაპარაკი იმიტომ მოიხვანე სხვაგან დაგისახელებია მათი გვარები ჩვენ მამალაძეზეც ასე გვითხრეს ჩემო ძვირფასო მაკა ჩვენ მამალაძეზეც ასე გვითხრეს რომ ციანიდით უნდა მოწამლულიყო საქართველოს პატრიარქი ასე გვითხრა კვირიკაშვილმა მაშინ იყო პრემიერ-მინისტრი მე დავიჯერე იმ წუთში რომ კაც უნდა ციანიდით პატრიარქის მოწამლულა მაგრამ გავიდა დრო და ხანი და ციანიდი ვერ მაჩვენეს მე და გავიდა დრო და ხანი და სასამართლომაც კი ვეღარ გაბედა მე რომ თურმე პატრიარქის მოწამლულა უნდა მიხვით რა აბსურდამდე მივიდა ეს ქვეყანა და იმ მაკასინს ამოარტყამთ უკანალში ეს იქნება და ასე ვიტრიალებთ 30 წელია როგორ ვიტრიალებთ წინა ხელისუფლებას გავაგდებთ არის ნაძირალა მოიყვანთ მეორე ხელისუფლებას მეორე ხელისუფლებას გავაგდებთ ნაძირალა მოიყვანთ მესამე ხელისუფლებას იმ ხელისუფლებას გავაგდებთ კიდევ და ასე შემდეგ დაუსრულებლად ამ ციკლურ ოპერაციებს ვატარებთ და ასე იქნება ბიზნეს ივანიშვილის შემთხვევაში და ვახტილებ რომ იმედია ეს არ იქნება კმილი ძილი მოექნება ჩვენ 2012 წლის 1 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობას დაუპირდით უპირველესი და მთავარი ამოცანა რომ ქვეყანაში იქნებოდა სამართალი და ეს სამართალი არ არის ამ ქვეყანაში კარგი კარგი მომა დასწრები ვერავის ვერსად ვერ გააგდებ და შესაძლოა თუ იქნება ხელისუფლება ხალხი შეცვლის ხო არ გამიგდია არ გამიგდია თუ რა არ გამიგდია მასე არ გიგდება მაგ ადამიანს მაშინ თუ ეგეთი მაგარი ხარ და ვიცი იმ ადამიანს რატო უნდა მიმხედო ის ადამიანი არის პროვოკატორი ვინც გამოაგზავნა იმას უნდა მიმხედო ის ადამიანი ფეხებზე მიდიოდა მაგრამ ის უარი ადამიანური ფაქტორი ისე მიხედე არ მაინტერესებს ის ადამიანი არ მაინტერესებს მე მაინტერესებს ვინც გამოაგზავნა ვინც გამოაგზავნა შენ ხო ხარ იურისტი მე გეკითხები 7 წლის წინ პროკურატურაში შევიტანე ოფიციალური დოკუმენტი. 7 წლის განმავლობაში რატო არ გამოიძია პროკურატურაში აბსოლუტურად მართალია ადამიანი. რატო არ გამოიძია 7 წლის განმავლობაში? ქვენ პირით იცაცით რომ აი ეს ხელისუფლება უნდა მომოაშვი ხელისუფლება არც იმის იმედი არ მაქო. არა, იმის იმედი არ მაქო. ეხლა იმედი ვიც მომავალ მაგას იძახო. რა, ცხადი არ მაქვს. თუ ასე გავაგრძელებ ცხოვრებას არ მექნება. ცხადია. და იქნება რევანში. ბატონო მორმან გაჩერდით. ის ხელისუფლება თქვენ მოიყვანეთ და ახალსაც ახლა თქვენ ცდილობთ რომ მოიყვანოთ. გაჩერდით ახლა ნუ ამბობთ რომ არა. ბრავ, ბრავ, ეს სამწუხაროდ ასეა. ასე რომ
მამალაძის გარქევა, რომ თურმე ციანიდი ქონია, ეს არის აბსოლუტური ტყუილი. აბსოლუტური ტყუილი. კარგი, დიდი მადლობა ბატონო მურმანდაძე. კი, აქ არის მიხეილ რამიშვილი, საუბრობ სამ თემაზე. მურმან დუმბაძე, დავემშვიდობები, დიდი მადლობა, რომ გვერთვებოდ პირდაპირ ეთერში. სხვა თემები შემდეგ გადაცემებში იყოს მაშინ. იმიტომ რომ ეხლა სხვა თემით შემოხვედით და ჩვენ ყურადღებით გისმენდით. რა ვიცი, მე პირადად, როგორც ერთი მოქალაქე, როგორც ჟურნალისტი, ნამდვილად უცხადებ სოლიდარობას ამ თემაში ბატონ მურმანს, იმიტომ რომ შეუძლებელია ადამიანმა ესე ვერ მიაღწიოს სიმართლეს და რასაც ის ყვება, რომცა არ იყოს ესე, რადგან ითხოს ადამიანის სამართალს, მას აუცილებლად უნდა განუმარტონ ეს, რომ არის მართალი, არის მტყუანი თუ აი ყოველ შემთხვევაში კანონით მან უნდა მიაღწიოს სამართლიანობას. ეს არის ჩემი პოზიცია და იქნება ყოველთვის. არ ვიცი, მინდოდა გადავსულიყავით სხვა თემა, აუცილებლად ხო? კი. რაც ახლა მეგობრებმა ბრძანეს და ხო მოდი ამ ეს თემა იყოს მაშინ ბოლომდე და შემდეგ დავასრულე პირველ ბლოკს და სხვა სხვა მარტივი სასამართლოს არსებობას არ არსებობას და თქვა ისევე რომ დაუფრინეთ ძალიან ცივიტი სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა ეს ნიშნავს რომ როგორც წინასწარი გამოძიება მიმდინარეობს ეს არის სასამართლო გამოძიება რომელიც აბსოლუტურად სრულად ღებულობს ან ბრალდების ხარეს წარმოდგენილ მტკიცებულებებს და იქ თუ არის გარკვეული დარღვევები დაუშვებელ მტკიცებულებად ცნობს და შესაბამისად დამოუკიდებლად სასამართლო პროცესში გარკვეული მისი უფლებებიდან ყველაფერს ანხორციელებს რომ დადასტურდეს ჭეშმარიტი სიმართლე რაც არ განხორციელდა და ჩემს სამსახურო დღესაც ბევრ რაღაცაში არ ხორციელდება. ეს რას გულისხმობს? კი ბატონო, ეხა არის საუბარი იუსტიციის სამინისტროს ეძახის, რომ იყო მტკიცებულებებზე არ არის ლაპარაკი. მე მინდა საზოგადოებამდე რომ გასაგებად იყოს ცნობილი, რომ როდესაც არის სამართლიანი სასამართლოს უფლების წართმევა და დარღვევა, იქ უკვე ყველაფერი აბსოლუტურად თავს იყრის. იქ ვერაზრო სტრასბურგი არ არის უშუალოდ გამხილველი, დამკითხავი და ჩვენებების მომსმენი, ვთქვათ, ის რა დროს რა სიტყვის. იმას უბრალოდ თავისი შეფასება აქვს, თავისი შეჯერება აქვს გარემოებებს გამოკვლევა თუ როგორ რა განხორციელდა. და თვითონ ევროპის კონვენციის მეექვსე მუხლის დარღვევა უკვე არის არსებითი მნიშვნელობით. როდესაც ვთქვათ, კიდე ერთხელ სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა ეს უკვე ყველაფერს თავის თავში მოიცავს აბსოლუტურად რომ მტკიცებულები ხა სამართლიანი სასამართლო თუ იქნებოდა არც დაიხურებოდა სასამართლო პროცესი და იქნებოდა ღია. ფაქტურად პირდაპირ მიგიტება ხო? რა თქმა უნდა მე თქვენ კარგად მინდა გაგახსენოთ თავიდანვე მქონდა ნუ ხა მე არ მეყვარს არც გარდაცვლილზე ზედმეტ ლაპარაკი და მით უმეტეს ადამიანი როდესაც პატიმრობაშია იმაზე რაღაცა ლაპარაკი ზედმეტი. მაგრამ მე გაგახსენებთ ერთ გვარს და სახელს. ეს არის სოსო გოგაშვილი. რომელზეც მე თავი გოგაშვილი არ არის გარდაცვლილი. არა. პატიმრობაში ვიგულისხმობ, მეთმა დაიფაროს, მე არ მიყვარს მეთქი, არა, არა, მე სხვანაირად თქვი, მე არ მიყვარს გარდაცვლილებზე და პატიმრობაში მყოფ ადამიანებს საუბარი. ხო. იმიტომ რომ არ მიყვარს, არ არის ეგ წესი რა, რომ თუ რაღაცასაც მე მაშინ თავიდანვე ლაპარაკობდი რომ სოსო გოგაშვილი გარკვეულწილად რადგანაც იაკობთან იყო დაახლოებული. კი, მაშინ იყო, მის მოგვარმა არაერთხელ გაიჟღერო. კი ბატონო, არაერთხელ. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, იყო თუ არა დაინტერესება სახელმწიფოს მხრიდან და საპატრიარქონა, რა თქმა უნდა, იყო, რომ არც სოდნულა სრული ინფორმაცია, რასაც ყია სიმართლე, იმიტომ რომ გამოძიების მხრიდან ძალიან ბევრი ისეთი უკანონო ქმედებები განხორციელდა, რომ მაგაზე ხარ რომ ვილაპარაკოთ, შორს აკვას, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ თვით იაკობი იყო, რომელიც გამოვიდა და იბერია თუ გახსოვთ. თუ მახსოვს არა, მე ვაკეთებდი მაგადაც. აი მაგასო. პირდაპირ როცა მე ბრალი დამდო გირგულიანის საქმეში, როგორც ვითომ ახალაიას აგენტი. Ну, ეს ემსახურებოდა ერთ რაღაცას, რომ ის მდობა თუ იყო გარკვეული პროცენტით ჩემი მისამართი, ამ ხელა ადამიანი ადამიანზე რო ლაპარაკობს, გინდა არ გინდა შენ უნდა ირწმუნო მის ისე, რომ არც დასვა კითხვა, რომ ადამიანო რას ამბობ ვიზე რო მიუხედავად ამისა მე ჩემ სამართალს მივაღწიე პირველ ინსტანციის სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება ყველაფერი უარყოს ეხლა ვნახოთ რას იზამს სააპელაციო სასამართლო იმიტომ რომ თვითონ გაასაჩერო და თვითონ არის რომ თითქოს და აზრი იყო ასსა და მტკიცება შორის ძალიან დიდი განსხვავება აქ ვიმიდა კიდე ერთი რაღაცა თქვა ჩვენ თუ ვლაპარაკობთ სამართლიან სასამართლოზე და დუმბაძემ ბრძანა რომ არ არსებობს რომ პროკურატურაში გამოძიება როგორი რაღაცა არის, იცით რომ ახლა კოლეგა და კარგად ესმის საკითხი რომ წელიწადზე მეტია მიმდინარეობს გამოძიება
მიყურადების შესახებ სუსიდან გამოჟონული ინფორმაცია. Დიდი ბრძოლის შემდეგ მეხუთე ხუთი თვის ჩემი ბრალის უფროსორად დადგენილება მიიღეს ჩემი დაზარალებულად ცნობა, აი ხუთი თვის თავზე, როდესაც უკვე ეს ინფორმაცია იყო. დღემდე მიუხედავად ჩვენი მოთხოვნისა, საქმის მასალა არ გადმოუცია და არ გვაძლევენ. უყურეთ როგორი მომენტია? ბატონო, მოსმენებს. მოსმენებს. იმ პროცესში შეეხება იმ სასამართლოს დროს თუ სხვა რაღაც? არა, მე საერთოდ ვლაპარაკობ სასამართლოს სამართლიანობაზე და დამოუკიდებლობაზე, მართლაცაზრით ვამბობ და იქ რაც შეეხება, ხო? კონკრეტულად რას გულისხმობ რა საქმის პროცესის დროს იყო ეგ? ხო, მოსმენ, რა თქმა უნდა, მოსმენები ზუსტად მაგასაც ეხება და ზუსტად იმ პერიოდს, როდესაც თქვა ჩვენ ჰქონდა კონფიდენციალური ინფორმაცია საქმესთან მიმართებაში. ამის და მიუხედავად დღემდე არ მახსოვს და არანაირად არ მოდის იმის საშუალება, მით უმეტეს როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ არაკონსტიტუციურად არის ცნობილი 57 მუხლის თეკვე პუნქტი, როდესაც ჩვენ აქამდე არ ჰქონდა საშუალება, რომ დაზარალებულ მხარეს საქმის სრული მასალა გამოეთხოვა. უბრალოდ გამომძიებელი რასაც გადაწყვეტა, იმას წაგაკითხებდა და მე ვთქვა თუარ იგივე ეს ისა დაემთხვა თამარ ბაჩალიაშვილის საქმეს, როდესაც ორი დღით ადრე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ორი დღით ადრე უკვე ცნობილი რო იყო შეწყვეტეს საქმე. აი მაგაზე არის საუბარი, რომ ყველაფერი ამან თავი იჩინა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაში, რომ სამართლიანი სასამართლოს უფლების არ არსებობა ეს ძალიან დიდ ნეგატივად შეიძლება დაეკისროს სახელმწიფოს. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ წინა ხელისუფლების მიერ დაშვებულ შეცდომებზე, შეცდომები ჰაერში ახდება, შეცდომებს უშვებს ადამიანები, უშვებს ის პირები, რომლებიც შენ გარემოცვაში ხავს და გარკვეულ უფლებებს აძლევს. ჩვენ როდესაც საზოგადოებამ და სწორებთან რო არა პოლიტიკოსები, არამედ ხალხი იღებს გადაწყვეტილებას, ვინ შეცვალოს, ვინ მე ყოველად მიუღებლად მიმაჩნია ადამიანები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს რაღაცა ძალიან დიდ უკანონობას ჩადიოდნენ, დღეს იგივე მომქმედი თანამდებობის პირები არიან, როგორც მართლმსაჯულებაში, ისევე პროკურატურაში. და მე ვერანაირად ვერ მივიღებ ვერავის გამართლებას, რომ რა მექნება ჩემზე ზეწოლა მიმდინარეო. ანუ ზეწოლის ნიადაგზე წესიერი ადამიანი უნდა გაანადგურო, დაუნგურიო ყველაფერი და მე თავი მე ეს გაუმართლებელია. შესაბამისად უკვე ეს ქმნის იმ სურათს, რომ ჩვენთან რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით, ხო? არ არის იმ სიმაღლეზე, რა სიმაღლეზეც უნდა იყოს და აი ეს დასტურდება ზუსტად სტრასბურგის საქმეში. ჩემთვის ძალიან შეურაცხყოფელია სხვათაშორის აი ეს გამართლება, რომ ამბობენ, რომ აბა რა ვქნათ, ის პროფესიონალია და ისეთი პროფესიონალია, რომ რა მნიშვნელობა აქვს, რომელი ხელისუფლება იქნება, ის არის კონკრეტული დარგის სპეციალისტი. ანუ სხვა სპეციალისტი არ ყავს ქვეყანას? ეს აი არ არის თქვენთვის შეურაცხყოფელი ესეთი მიდგომა, რომ ნუ კონკრეტულად კარგი ვიტყვი მურუსიძეზე არის საუბარი, რომელიც არის მართლა მთელი ქვეყანა აღდგა, აი თავიანთი მომხრეებიან, მოწინააღმდეგებიან, ყველა ამას ამბობდა, რომ ეს მურუსიძე რა, ოცნების მომხრეები ჭუბობდნენ, რომ მურუსიძე რა გახდა, მოაშორეთო, პროფესიონალი არისო. ხო, აი რატომ არ მოხდა არავითარ შემთხვევაში ამის გათვალისწინება, რომ იმ ადამიანმა ხელი მოაწერა გირგვლიანის მკვლელების? საერთოდ მაკა უკაცრავად რო გაწყვეტინებ, ერთს გეტყვით, რა ადამიანი, რომელიც თავისი შინაგანი აზრებითაც, ქმედებითაც ჩადის უკანონობას და ყველანაირად ცდება, ყველანაირად ზღვარს, არ ქონდეს იმ ადამიანის იმედი არასდროს. ვინც არ უნდა მოვიდეს და ვინც არ უნდა ცდილობდეს, რომ ეს რადგანაც ერთხელ დაუშვას. მესმის, მე სამასო, ესენი თვლიან, რომ ეს არის პოლიტიკის ზედა ზემოთ მდგარი, იმიტომ რომ ის არის იურისტი, ის არის სპეციალისტი და ანუ მორალთან მას არ აქვს კავშირი, იმიტომ რომ ანუ გაჩვენებენ და მაგას გვაჩეჩებენ, თორე არაფერი თვითონაც ჩვენი ტრადიცია რომ ასე არ არის. მეც ჩემს აი ეს შავი საქმის კეთებლები ჭირდება ბძანეთ. ეხლა არანაირად ეხლა სასამართლოს ხელისუფლებას მე ვერ დავიცავ ყავს. ეხლა ჩვენ ვიცავთ უფლებებს. რა თქმა უნდა, არა, ნუ ბევრად ახლა მე ჩემი ინტერპრეტაცია მე დავამატო. ესე იგი 2005 წელს თვარწდები საღეშ დროს სისამსგოდეში შევიდა ცვლილებები, სადაც უკანონო სასამართლოს განაჩენის და გადაწყვეტილების გამო აღარ ისჯებოდა ვინ. ვინც უკანონო გადაწყვეტილებები მიიღო, ხო? ანუ
საგაჟდი დროს გაუხსნა სასამართლო ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, პოტენციური ბორკილები საგაჟდმა თავის დროს. Ეხლა ეს საგაჟდმა არ გადაწყვიტეს, ხო ეს ევროპიდან იყო რა, ევროკავშირიდან, ევროპიდან იყო ეს დავალება, ხო ეხლა აბა ქართენდა და საგაჟდმა უნდა ეს ესე შეცვალა? ეს შეგეძლოთ მკეცებით პერმით თქვათ? კოდექსი აიხები. არა, ევროპიდან რო იყო მეტირე. ეხლა ხოდა მე სხვა რამეს ვიძახი ხოლმე. ჩვენ ვიცით რომ ევროკავშირის პროექტით ხდებოდა აქ მართლმსაჯულების სისტემაში იმ პერიოდიდან და დღემდე თუ რაიმე ცვლილებებია, მაგრამ ასევე აზრის სიტყვის გამოხატვის ასევე ცილის წამების მუხლი იქნა ამოღებული. ო ამ შემთხვევაში ეხლა მე კი არის არ მე კი ვინმეს რამეს არ ვაბრალებ, უბრალოდ რაღაცის გამო მოხდა ეს რა და იმ ასა დაწესულა ის კოდექსი, იგი არის ამოღებულია ეს ფარამები, ფარამები კითხე. ევროპის მითითებით მოხდაოთ ეს მტკიცებით ფორმას შეგიძლიათ თქვა? კი, ნუ რახან ეს მედავები რამე ფაქტიკაა. მაშინ აბა ეხლა პუტინმა დაავალა სააკაშვის იმპერიაში და ამოიღო. არა, ნუ მოყვები მსჯელობაში და მაშინ გამოდის რა პუტინმა დაავალა სააკაშვის ეს მუხლი ამოიღე და ამოიღო სააკაშვილი. პრეზიდენტობად იუსტიციის მინისტრი იყო შევარნაძე დროს და ყველაფერი კარგად იცოდა. ის ახალი მოსული არ იყო რა მართლმსაჯულების სისტემაში, ესე რომ ვთქვა. მესმის. ხო და აქედან გამომდინარე ხო მან ხო რისთვის გააკეთა და რატო გააკეთა? ეხლა თავად საქართველოს დაუშვით მაშინ ეგ შეკეთება და მიგე. არა, მე სხვა რამე ვეკითხე. სხვა რა. არა, ეხლა ევროკავშირმა დაავალაო და მე შეიძლება დაავალა მე რა. არ შეიძლება სხვა რამე ფიცებითი ფორმა. ფიცებით ფორმაში ეხლა თქვენ მე რატომ თქოთ მე მაკპროცესში, კანონმდებლობის პროცესში მე არ მიღია მონაწილეობა. მაშინ დეპუტატებს მოკითხეთ. ხო, რა თქმა უნდა რა, თქვენი ვერსიაა რომ შეიძლება ევროკავშირმა მისცა ეს დირექტივა. რა თქმა უნდა, თუ არ და მაშინ პუტინმა დაურეკა უთხრა ესე გაკი ესე ქენიო, აქ ორი კედრესობაში ვარ, საქართველოს ისტორიულათაც და მაგრამ ჟელობთ. გურმანდუმაძე ამოს ბიზინამ გამომიგზავნა. გიორგი ამოს ასეთ მო გააკეთა. მე არ ვიცი ევროკავშირმა მე როცა ამ სამყაროში არ ვიცი. აი, ფაქტობრივად ეს მიდგომები გვაქვს ქვეყანაში, ზოგადად ეს ნორმად ითვლება, რომ აი ამ მტკიცებით ფორმაში რომ ეს იმან გააკეთათ. ბიზინა ივანიშვილი აქ ჩაციკლული. და მე ვეთქოთ ცოტას. არ, აი, ნუ არ შეიძლება ესე იმენას რაღაცა დღეში 230-ჯერ ვიძახ, ეს არის ჩაციკლული პროცესების ანალიზი. ეხლა აი რის თქმა მინდა რა, აი ხელი გაიხსნა მაშინ და სხვათა შორის ეგ ხო სასამართლო ხელისუფლებას და ა სხვათაშორის ეს კომუნისტური მოდელი იყო. აბა ჩადი ცოტა არქივში, ანუ საბჭოთა პერიოდში. კარგი, ძალიან შორს წავედით. უკანონო სასამართლო გადაწყვეტილებები განაჩენს მოსამართლე ვიჟებოდა. ეს კომუნისტური მოდელიაო და ალბათ შეიძლება მაგიტო გაუ. კარგი, მადლობა ბატონო. ხო და. აი. მოდი. არა, ნუ შეიძლება საუბრობ. კი, კი, ნამდვილად, მაგრამ აი, როდესაც ესეთ რაღაცა სხვაგან გადადიხართ, მაყურებელ ვეღარ მოხვდა და არა იმ. აი, შემეკ კონკრეტულზე ჯობია რომ ვისაუბროთ. გისმენთ? მაგა თქვენ ახსენეთ რა ჩაციკვლა და ესე იგი მე არ მიხსენებია. აა გრიგოლა ხო ეს ჩემი ტერმინი არ არის. ხო. აა ხო და აი ხა ჩაციკვლის მორიგი ეს თვალსაჩინო მაგალითია კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ რა. აი ნუ ეს არის გაშიშვლება რა მთლიანად აი ამ ნარატივის და არასორია ეს მოთხოვნა. არა, მივალ მაქამდე. როგორ არის არასორი მოთხოვნა? ძალიან სწორი, მაგრამ დეოლიგარქიის, თეოლიგარქიზაციის კანონის გარშემო მიმდინარე პროცესები, ესე იგი. ეხლა დღეს დაიდო ორი წლის უკანდელი კადრები. მიხეილ სააკაშვილი გამოდის კიევში, კიევიდან იძლევა ინტერვიუს, რომ აი ხა გამოვედიო პრეზიდენტის უშროების საბჭოს ხდომიდანო, სადაც პრეზიდენტმა დაგვავალაო ოლიგარქის დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონის მომზადებაო და ეს კანონი არისო გამარჯვებაო ოლიგარქებზეო, ჩვენ დავიწყებთ უკრაინაში ცო და შემდეგ იმედია რომ საქართველომდეც მივა ეს კანონი. ამის შემდეგ ესე იგი ქალბატონმა ხატია დეკანოიძემ და გიორგი ვაშაძემ გვახსოვს რომ აი ატეხეს მთელი ამბავი რომ ესე იგი ერთი წლის უკანო ეს კანონი მივიღოთ საქართველოში. ეს არის ამის უამრავი კადრი. კი ბატონო, ეხა მიდგა საქმე საქმეზე და ესე იგი გადმოიტანეს ეს უკრაინული კანონი.
ეს უკრაინული კანონი რო გადმოიტანეს, ამოთ მაახედეს, დახედეს და ამ კანონში დაინახეს თავიანთი ოლიგარქების მახეში გაბმის საშიშროება. Და ყველაზე კომიკური ის არის, რომ ესე იგი, როცა დადგა დღის წესრიგში, აი ეს დაიწყეს საუბარი, რომ ესე იგი, ესო საქართველოს არმიისა დაგებაო, ესო უკრაინის ის არისო, უკრაინის სინამდვილეზე, კი უკრაინაში იყო მთელი რიგი ოლიგარქები, რომელსაც ტელევიზიებს ჰქონდა. Ანუ ვერ ხვდები რას ყვებით ახლა? ყვები რომ ოლიგარქიზაციის აი ჩაციკლოაზე თქვა რომ ყველაფერს ბიზნა ივანიშვილს აბრალებენო რა და აი ეს ოლიგარქის კანონი ესე იგი რომ საქმე საქმეზე მიდგა და მიიღო პარლამენტმა ხო ეხლა აღმოჩნდა რომ მიუღებელია ოპოზიციის არ მოწონ თავიდან უნდა არ მოწონ იმიტომ რომ ანუ თავიანთივე ინიცირებული კანონი ეხლა უკვე არ მოწონ თავიდან იძახოდენ რა თქმა უნდა და მერე რო გამოჩნდა კანონი არ მოწონ თუ ეს ვარიანტი არ მოწონ ხო და ამ ვარიანტზე ამბობდნენ თავიდან რომ აუცილებლად ეს ვარიანტი მივიღო ხო უკრაინული ვარიანტი ერთი წლის უკან უკრაინული ვარიანტი იყო და იმიტომ უნდა არა რა შეცდებით იცი უკრაინის სამეებრ მივიღოთ დეოლიგარქიზაციისკენ და არა იდენტურად გადმოვიდეთ აი ამაშია და სხვა გამართლებს რა პეცილო გამართლებს არა რას ვამართე ფაქტია ოპოზიციის პოზიციაა ამოიღეთ ამოიღეთ და მოვაუსმინეთ რა სამბო უცლა ფონდერ ლაიენმა თარგმნოთ ის კანონი და უცვლელად მივიღოთ არასდროს უცლა ფონდერ ლაიენმა განაცხადა ამ კანონის შესახებ რომელიც მიიღეს უკრაინაში რომ ეს არის აღმოსავლეთ ევროპისთვის ძალიან პროგრესული კანონიო და იმედიაო უკრაინის შემდეგ გავრცელდება სხვა ქვეყნებშიც გასამე ეს არის ეს იდენტურად კოპირება ამიტომ ესე იგი ეხლა რა ესე კანონი ვთქვათ ოლიგარქი საქართველოში სხვანაირია, უკრაინაში სხვანაირია, ამერიკაში სხვანაირია, განგსტერი ესე იგი ამერიკაში სხვანაირია, საქართველოში სხვანაირია. აღმოჩნდა, რომ უკრაინული კანონი არ ჯდება, რომ ბიზინა ივანიშვილს მიუსადაგოთ რა. ამიტომ უნდათ კანონი მიიღო. იმიტომ რომ ქველმოქმედია, ბიზნა ქველმოქმედია. არა, უნდათ კანონის მიღება მასალეთ. ქველმოქმედია ბიზნა ივანიშვილს რა. ეხლა უნდათ კანონის მიღება, სადაც პირდაპირ ეწერება, რომ ბიზინა ივანიშვილი არის ოლიგარქი და უნდა გავაძევოთ ქვეყნიდან და დაისაჯოს რა. და ეს კანონი მიესადეგება პირველ რიგში იმ ოლიგარქებს, რომლებიც აფინანსებენ ნაციონალურ მოძრაობას და მას ტელევიზიებს რა. პირველ რიგში იქნება ეს კეზერაშვილი და შემდეგ კარგი, არ ვიცი, ამ თემაზე როდესაც გავაკეთებ გადაცემას, მოგიწონ და შემდეგ ამ თემაზე ვისაუბროთ. ეხლა ვერ მივხვდი, უცებ რატო წავედით მაგ თემაზე. 5 წუთი დაგვრჩა, უნდა დავასრულო ეს ბლოკი და მოდი თითოეულ თქვენგანს მოგცემ საშუალებას შევაჭამოთ ხო ეს თემა და რადგან სხვა თემები ვერ მოვასწარით ისევ ამ თემაზე. თუ კიდე ბოლოს შეერჯამე, მოდი. ხო, რა, სხვა ისაუბრონ, რადგან შენი თემა ბატონო გრიგოლ, მოდი დავიწყოთ. ა, ხო, რა ვიცი, მე მგონა ბატონო კოლეგა იყო და ნუ აღვიწყო თემას დაკავშირებით. ხო, ხო, აი შევაჯამოთ საბოლოოდ. მე ვფიქრობ, ესე იგი რო გასაჯაროდება ეს გადაწყვეტილება, როგორც სხვა ანუ წინაწლებში სენსიტური გადაწყვეტილებები ანალოგიური, მე რო საინტერესო იქნება ალბათ უფრო დეტალებში. ნუ აი იქნება უფრო ეხლა რაც ზედაპირულად ვისაუბრეთ, უფრო შეიძლება უფრო საინტერესო დეტალები იყოს და ნუ ეს ეხლა თუმცა თქვენი მიდგომა როგორი არის რა რას ისურვებდით რომ დადგეს შედეგი? აა ნუ ეხლა მე რას ვისურვებდი და ეხლა ეს როგორც იურისტი და როგორც მოქალაქე სასამართლო რეკომენდაცია, ნუ რა თქმა უნდა ეხლა ეგეთია ჩემი პოზიცია, ეხლა სასამართლო საგუს გავწელები არის სასამართლო რეკომენდაციები. აა ნუ თუ იქნებოდა მე-13 მუხლის ანუ არა არაკვალიფიციური გამოძიების ჩატარება, მაშინ პროკურატურა ვალდებული იქნებოდა ხელახლა აღეძრა სისამართლო საქმე ვიღაცების თუ ანუ აღნიშნულ საქმეთან დაკავშირებით. ეხლა რახან ხელისუფლება დააჯარიმა, ეხლა მე ფიქრობ ეგ ციფრები ძალიან დიდი ციფრები იყო, ანუ მორალური კომპენსაციისათვის ეს, იმიტომ რომ წინა წლებს დრო გადახედოთ, მე არ ვიცი ვინ ურჩია მან მამალაძე სტრასბურგის საჩივარი მიდიოდა რომ ანუ რაღაცა 1000 100000 თუ 150000 150000 იმიტომ რომ ხო არა ისიც რა იმიტომ რომ საქართველოსთან მიმართებაში მე როგორც მახსოვს სხვა სტანდარტები აქვს სტრასბურგს იმიტომ რომ საქართველო მაინც გამთარებადი ქვეყანა უნდა დავასრულებ არის ეს ქვეყანა რომ მაგალითად ის კარგი დიდი მადლობა ასე წარმატებას უსურვებ როგორც ჩემ კოლეგებს ასევე ასე
Marta Julebas, Ganitarebaș. Da, Ramul Odiniga, când ura aici და შენი სურველი როგორ დასრულდეს ეს საქმე და რა რაგანც დაგაქვს ზოგადად რა შენი მოქალაქეობრივი პოზიცია. Პირველი გამჭვირვალობა, რომ არ დარჩეს ამდენი კითხვის ნიშნები ძალიან მარტივად. Მე და ვერავინ ვერ მოუყვებით იმის მტკიცებას, რომ ნამდვილად ასეა ნამდვილად. Თავარი კითხვა რა გაქვს ამ საქმეზე? Თავარი კითხვა პირველ რიგში ღიაობა, რომ მოვისმინოთ ორივე მხარის არგუმენტები, ვნახოთ აბსოლუტურად ყველაფერი, რომ აი ეს რაღაცა მიკიბო მოკედა ჭორებისთვის არ დარჩეს სივრცე ამ საქმეში. Თუმცა აუცილებლად უნდა გავწეე ბატონს პასუხი წეღან რაზეც ამბობდა. Კი, რაც შეეხება А имазец აუცილებლად უნდა გავხდეთ რომ ესეც ის არის საბჭოთა ისტორიოგრაფიის ის რომ ტროცკი თურმე რელიგიას ებრძოდა და ბოლშევიკები ნაკლებად ებრძოდა. Ამწუჩი ტროცკი უფრო იყო ვიდრე ბოლშევიკები ამწუჩი არ თქვის და მაგას. ტროცკი აქტიურობდა უფრო მეტად. არა სტალინზე მეტად არავინ არ აქტიურობდა კარგად დაიმახსოვრეთ და სადაც გნებათ მაგაზე ვისაუბროთ. მე ყველაფერი დამახსოვრებული მაქვს ისტორიაში. არა არ გაქვს არა არა თქვენ გაქვს დასავლის საბჭოთა ისტორიოგრაფია სტალინური ისტორიოგრაფია. Ა ადამიანებს აკრეთ ეს არავით არ არის. ეგრე იყო. კარგი, უნდა დავასრულო ახლა გადაცემა. აი ბოლშევიკებზე აუცილებლად უნდა პასუხო. კარგი, რა არის? თქვენ რომ იმ დროს ყოფილი და იქნებოდი ბორჩი ბოლშევიკები. როგორ გეკადრება თქვენზე მეტი ბოლშევიკი დღეს ხართ ბოლშევიკი. კარგი, რეებს ეძახეთ ერთმანეთს. ბორჩი მე მეუბნება რუსულ იმაზე საოცარ. აა რუსი. მეორე არა ეს. მე აი ხო აი აი მაგითო მაგ არ მოგწონთ, როდესაც რუსულობაზე მიგითითებე. არ მოგწონთ. რა უნდა მომიცდეთ ვერ. კარგი, ხო. მე რა და მითხარით? საიდან დავიწყე ამიტომ? არა, არა, არ მინდა, არ დაიწყო. ამიტომ დაიწყო. ყვილი. არა, მე ვთქვით რა, ბატა ძალიან. ყვილი. ყვილებს იძულეთ თქვენ სასაცილო. ერთი მშვიდი გადაცემა ჩამატარებინეთ, არ მინდა. მეორე. მეორე. კარგი რა. აი მიარლიკებზე. მიარლიკებზე როდესაც იყო, ძალიან მშვიდად საუბრობდი, სანამ თქვენ ჩამერთვებოდით. მეორე. მეორე. როდესაც არ მოწონს, როდესაც არ მოწონს ბატონს რო ოპოზიცია ვიღაც სიარლიკებს აკერეთ და იყავით რა. იმიტომ ხართ 0%-ზე. არა, ძალიან გთხოვთ. არა, არ არის ეს არანაირი პროცენტია. რეჟისტორი. არა, ოპოზიციაზე იძახის ქვეროშოს. აა, მე მეორე, არა, მე მომართავს და მეორე. არა, ჩვენ უშუალოდ ვაფშე არ გვაქვს. აცალე, რა ბატონო. ხო, აი, დაასრულე. აუ, ეს რაო ქვი რა. არა, რუსული კვალი გამოჩნდა. Вообще მწუნაგი თქვა. რუსული კვალი. მოწონებული ხელისუფლება იარლიკებს არ აკრავს, არავის. ა? ყველა ყველას აკრავს იარლიკებს. ხო, მაგრამ ამაზე არ ეს შეიძლება მოსულა. მერე მეორე, რასაც დეოლიგარქიზაციის კანონზეობს, აქაც ფაქტობრივი უზუსტობებია, იმის სწორედ ესე ცოცნების ნარატივი. აი უზუსტობა შეფასებოდა. უზუსტობა, ყვილი რა? ეხა გამოასწორეთ მომ. არა. ბოლშევიკებზე და ტროცკიზე რა ყვილი? არის ყვილი და ისტორიის ფალსიფიკაცია. აი მომწო ხართ რო ესე იგი რა? კორექტულად კომპლიმენტად ვერ ვიღებ რომ მოგწონვა ამდენი რომ ყველა თავისი აზრია. ყველა თავისი აზრია. არა, მაყურებელთან ბატონსთან არ შევდივარ პოლემი, მაგრამ თავისი აზრია ხო რა? პირველი ყვილი იყო რაც თქვა და რაც ხედა. აი კიდევ ისევ აღარ მომწონს. ეხა უნდა გიპა. არა, არა უშავს. რაცოლებოდი ხასიათი გავა. ერთი ჩერდა მოწოდა ხო ისინი თურმე მარტო ტროცკი ებრძოდა და ტროცკი ვინმეზე მეტად ებრძოდა და ეგ ცალკე ძალიან საინტერესოა გიორგი ვერ მოვასწრებ მართლა რა მელოდება უნდა არის დეოლიგარქიზაციის კანონთან მიმართებაში რა რედაქციას და როგორ ეთხოვდა ოპოზიცია თუნდაც ამ კანონის მიღებას და ის რომ კოპირებას ეთხოვდა არ არის ეს სიმართლე უკანონო კანონი გადმოიღოთ და რა თქვი მაგაზე ხო მე მგონი გასაგებია კარგი უნდა დავასრულო კარგი ძალიან მარტივად გავი ოპოზიცია ეთხოვდა დეოლიგარქიზაციის კანონის მიღებას ისევე როგორც მიიღო უკრაინა მაგრამ მას არ უთქვავს არასდროს რომ იდენტური სახით მიიღოთ ის კანონი მე მგონი ძალიან ცხადა ჩაბარდა ატამა პატამას ფას ორი სიტყვა ზუსტად და მიშასნაულო არა გაჭობ და თავიდე ზეგეთ სხვა მეორე ბლოკში სტუმარი მელოდება უნდა ძალიან ბოლოს ვიტყვი დავამთავრო არა თქვენ ჩემზე მეტი ლაპარაკი დაზომეთ და გაზომეთ რა და ეხლა უზურპაციას ეწერი რაც შეეხება პრორუსულობას რაც ყველაზე მეტად ტკენ თქულს იმიტომ რომ ზუსტად მათაციციან თავის თავში რო ჩაიხედა რა ასეა ჩავიხედე და დავინახე რომ რუსი ის რო შენზე არ ხელისუფლებაზე ვამბობ. აა, მადლობა. აა, რაც შეეხება ამას. ეს არის ძალიან ცნობილი სქემა, ძალიან მარტივად რო ვთქვა.
იმის გამო რომ შეინარჩუნონ სახე ისინის დასავლეთთან, რა თქმა უნდა, პარტნიორობას და თანამშრომლობას არ წყვეტენ ფინანსური თუ სხვა მრავალი ინტერესიდან გამომდინარე. მაგრამ მათი ყოველი განცხადება და პარალელურ ქმედებაში განხორციელებული მათი ნაბიჯები, ეს არის ზუსტად ის, რაც სწორედ პრორუსულობას ადასტურებს ჩვენს ევროატლანტიკურ არჩევანს აზიაში. გასაგებია, თუმცა მე სხვა კითხვა გაგიზარდე. იგივე მურუსიძის ახლა იუსტიციის საბჭოში შეყვანიდან არმოშორებიდან, ასევე უკრაინას თუ საერთაშორისო ასპარეზზე რეზოლუციას ხელს აწერენ, ჩამოდიან და ამბობენ ყველაფერს იმის საპირისპიროს, რომ ოღონდ რუსეთს ასიამოვნებენ. ასე რომ ეს არის შევარდნაძის მეთოდი, რომ სალიხელით ვითომ ევროპულობას თამაშობდა, აღსაკეთებდა. არ, ეს სქემა არ შეცვლილა. სქემა არ შეცვლილა. ამიტომ ეს არის ზუსტად იდენტური, რაც გადმოიღეს ამათ. მოდი, ძალიან მარა, მოკლედ უნდა თქვა და შემაც მოკლედ, თორემ გასაგებია, მაგრამ ვერ მოასწრაფო ხარო დღევანდელი სურათი, რომ გძელდება ის, რომ აი უაპელაციოდ ადამიანებს დამრალება, შეხარ პრორუსი, შეხარ ეს არის როდისმე უნდა თან აუცილებლად უნდა ჩავერიო. არა, ბატონო, არა, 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 გიორგი, რა, არა, არა, აუცილებლად ჩემი არ გაცნობ. ეს არის თქვენ უკეთესი ხმამაც. ჩვენზე უკეთესი ხმამაც. ორია ვიტე. არა, აუცილებლად უაპელაციოს ხმამაც. ეს არის მიზანმიმართულად, ასე ვთქვათ, ის რომ დააუკუღმართოს სურათი. ამ წუთში შეიძლება არ მეთანხმებოდეს ბატონი, მაგრამ მე არგუმენტები ვთქვი. საერთოდ არგუმენტები საერთოდ ცილის წამებას ეხარ გადასულ და ეხა მაყურებელს გასაგებია. ბრავო ბიძინა, ბრავო. აუ, ბრავო. არ ბატონო, ისა მაგარია იმღერე, რა ბარემ რა. ცხოვრებაში არ იმღერია თქვენ. ორივე თქვით რომ გაჩერდეთ, ისა თქვას და უნდა დავამთავრო რა. აი, მიკეი. არ ერთხელია დებატო, რა დიბოკობ ხარ? ვერ მოასწრე ფიზიკურად ეხა. აი, არ ჩაიდაოს. თქვი და ამბობ. რა არ მაქვს, უნდა გავიდე რეკლამაზე ეხა. აზვირი წელი დაუსგე, აზვირი. აი, მოდი ისა თქვი. ძალიან მოკლეთ რა და უნდა დავამთავრო. მაშინ არ ვიცი, გავალ რეკლამაზე, პირდაპირ რეკლამაზე გავალ ახლა. სულ და ბატონო მიშა უკაცრავ თქვენთან. ო, მაყურებელს მიმართავ, თქვენ კარგად ხედავთ, რა არის სახე ამ ოპოზიციის ნაციონალური მოძრაობის მისი მხარდამჭერების. ეს არის უაპელაციო ბრალდება, რომ ვინც მათ არ ეთანხმება, ნებისმიერ კონტრარგუმენტად აქვს მოტანილო, შენ ხარ რუსი, რადგან ეს არის ბოლშევიკური მიდგომა, რომელსაც არანაირი დასავლურ განწყობასთან არ აქვს საერთო და ჩვენ ქართველი ამომრჩევლები დავამთავრებთ ამათ 2024-ში, მაგრამ მანამდე თვითონ თავდებიან. ჩამოიშალა ეს ნაციონალური მოძრაობა, ერთმანეთს ლანძღავენ ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა და ეს არის მათი თემა სხვა არის გადაწყვეტილი. ბატონიშასთან ბოდიში ხოთ ორი წინადადებით უნდა თქვა და უნდა გავიდე რეკლამაზე. თბილისი იყო ერთი ძალიან ლამაზი ქალაქი, სადაც ძალიან ლამაზი ურთიერთობა. რა თქმა უნდა. რაც დღეს უკვე არ მკვდარი, იმიტომ რომ ოპოზიცია, პოზიცია, რუსი. რა თქმა უნდა. გეთანხმებით. ძალიან ყველასი. ამიტომ ძალიან მოკლედ ეტყვი და მითხარი მანახე შენი მეგობრები და გეტყვი ვინახარ შენ. აი ეს არის ჩემი დასასრული. ოპოზიციის და პოზიციისთვის რა გარემოს, რა სამეგობრო წაყავს. აი ეს საკითხი. კარგი, ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ ვიყავით გადაცემის სტუმარი. მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ აი თემა ქონდა მაინც სიანიდის სკანდალი და მე იმეც ვიტოვებ, რომ მამ დეკანოს გიორგი მამალაძეს ან შეიწყალებენ, ან რაღაცნაირი სახით მაინც მას შეუმსუბუქდება ეხლანდელი ყოფა და გამოიყვანენ და ის თავის ოჯახთან ერთად გაატარებს მეტომეთეს მას ფიზიკურად ეხლა აქვს ძალიან ცუდი მდგომარეობა და ნამდვილად ამას საჭიროებს. გრიგოლ გაგნიძე, პატა ლომთათიძე, გიორგი სავანელი, მიშა რამიშვილი იყვნენ პირველი ბლოკის სტუმრები. რამდენიმე წამიან რეკლამაზე გავალ და იაგო ხოჩია იქნება ჩვენთან ერთად სახალხო დამცველობის კანდიდატი. ერთად. TAM Management, ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალ კვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600.
Virusebma, arasrulfasovanma da arasormakvebam, tsxovrebis arajans aghmatsesma shesadzloa gamoitsvios sisuste, daghliloba, shpotva, udziloba, uratghebis koncentratsiisa da mekhsierebis dakveiteba. Tsarmogidgen siakhles, cinkovidineiro, desami vitaminis, tutiis, magali koncentratsiit bejgubis vitaminebis, aseve magniumis da c-vitaminis unikaluri kombinatsia, efektorat aghadgens energias da umklovdeba nevrologiur problemebs. Cinkovidineiro, nervuli sistemis tsrapi reabilitatsia. გამარჯობა. თუ ამერიკიდან ავტომობილის შეძენის მარტივ და კომფორტულ გზას ეძებ, ამ ვიდეოს აუცილებლად უნდა უყურო. მე ნიკა ვარ, კავკასიის ავტოიმპორტის გაყიდვების მენეჯერი. კავკასიის ავტოიმპორტი 2004 წლიდან დაკავებულია ამერიკის შეერთებული შტატებიდან ავტომობილების იმპორტით. 2018 წლიდან კი უმსხვილესი საავტომობილო აუქციონის, კოპარტის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. სწორედ კავკასიის ავტოიმპორტის და კოპარტის ერთობლივი პროექტია კოპარტ ლაუნჯი. ეს ფილიალი საქართველოში რიგით მეოთხე, ხოლო რეგიონში მე-15-ეა. ეს არის სივრცე, რომელიც ემსახურება ავტომობილის შეძენის მსურველთათვის პროცედურების მაქსიმალურად გამარტივებას. კოპარტ ლაუნჯში თქვენ მიიღებთ მაღალი სტანდარტის მომსახურებას. გაივლით კონსულტაციას კვალიფიციურ ექსპერტებთან და შეძლებთ შეიძინოთ სასურველი ავტომობილი ზედმეტი ძალისხმევის გარეშე. თქვენ გაქვთ საშუალება ისარგებლოთ ისეთი უპრეცედენტო შეთავაზებებით, როგორიცაა გარანტია ზრავსა და გადაცემათა კოლოზე, ტრანსპორტირების დაზღვევა, ძელადიანი დაფინანსება და ასე შემდეგ. კავკასიის ავტოიმპორტში მომხმარებელი დაზღვეულია ყველა ფინანსურ ტრანზაქციაში. და რაც მთავარია, ჩვენი დახმარებით თქვენ შეძლებთ შეიძინოთ სასურველი ავტომობილის საბაზრო ღირებულებაზე გაცილებით ნაკლებ ფასად. ძვირფასო თანამემამულეებო, ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის დოკუმენტური ფილმების სტუდია გთავაზობთ თანამშრომლობას ქართული ცივილიზაციის აღმოჩენის, აღდგენისა და პოპულარიზაციის საქმეში. 6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკესრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდი. ამით პირველ რიგში ბერია ინარჩუნებდა ქართულ იდენტობას და სპარსეთის სამყაროში აღრევისგან გადარჩა. ერთად განვახორციელოთ, აღმოჩნდოთ კინოფილმებზე და შემოუნახოთ შთამომავლობას ჩვენი სამშობლოს უძველესი ცივილიზაციის უნიკალური ფრაგმენტები, მითები და ლეგენდები. ევროპაში ყველაზე ძველი ღვინის მფარველი ღვთაება ქართველი ბადაგონი, ის ბერძენ დიონისეზე და რომაელ ბახუსზე ასწლეულებით უფრო ხანდაზმულია. ჩვენი ტელერადიო კომპანიის ისტორიულ დოკუმენტური ფილმების ფინანსური მხარდამჭერები ცხადია პროექტის პარტნიორებად დაფიქსირდებიან. ერთად ვაკეთოთ საჭირო საქმე. ერთად ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის ისტორიის ფრაგმენტებზე. პროექტის ანგარიშია. Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. აი იმ ახლავე დაგვიბრუნე რაცაც უყურებდი. გაიგე შენ რა გითხარი? ნუ აი ხო გითხარი ზარზე ვარ მეთქი რა? Tell you Jerry Metzler television. Shadow me that also starting about digital things. Internet magas are still the Arab. Tanat Spasi, Pasi Imperial Shemis and a pensioners are on the gaucher this Maris Gadakhta. Dagen uko. კაცი ხარ, ნამდვილი. ვანჯერ კიდევ არ იცის, რომ ტრავმა ავტოავარიაში ადამიანი იმსხვერპლა. Ralis Sajestan, Kolelia. შაბათს 5 ნოემბერს 14 საათზე ტელეკომპანია Georgian Times-ის პირდაპირ ეთერში უყურეთ საქართველოს ქალთა ეროვნული ლიგის ზედა ჯგუფის მეოთხე ტურის მატჩს, რომელშიც ერთმანეთს დინამოს ოხვი და ქვეყნის მოქმედი ჩემპიონი ქალთა საფეხბურთო კლუბი ლანჩხუთი დაუპირისპირდებიან. ნუცუბიძის პლატო სტადიონზე გასამართ შეხვედრაში დინამოელები პირველ წრეში განცდილი მარცხის გამო რევანშის აღებას შეეცდებიან. ლანჩხუთელები კი ჩემპიონის ტიტულის შესანარჩუნებლად იბრძვიან და მეტოქის დამარცხებას ამჯერადაც გეგმავენ. უგულშემატ კიბრე ქართულ ქალთა საკლუბო ფეხბურთს.
ადამიანები, რომლებმაც შექმნეს ეპოქა, ისტორია, რომელიც მათი ხელით დაიწერა. თანამედროვე გმირები და ლეგენდები. უახლეს ისტორიაში დარჩენილი სახელები და მოვლენები. ყოველ შაბათს 16 საათსა და 30 წუთზე ნიკა თოხაძის საავტორო გადაცემაში. რჩეული. ისინი ერთი პლანეტიდან არასოდეს ყოფილან. დედამიწაზე სპეციალური მისიის შესასრულებლად ჩამოვიდნენ. მათ ერთმანეთის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ადგილი უნდა მოეპოვებინათ. ენა შეესწავლათ და ზრახლობით გაეგოთ. მისია 7000 წელზე მეტია მიმდინარეობს, თუმცა მათ ერთმანეთის ენა და ზრახლობი ჯერ კიდევ არ იციან. ყოველ სამშაბათს 22 საათზე ხათუნა მუზაშვილის ფსიქოლოგიური პროექტი ქალი და მამაკაცი. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩაი ბუეთთან ერთად, რომელიც არის გუგემრიელის ჩაი და ახლა ჩვენი სტუმარიც ამას დაგვიდასტურებს. სახალხო დამცველობის ერთ-ერთი კანდიდატი, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი, დეპუტატი იაგო ხვიჩი არის დღეს ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი. იაგო, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მოხვედი. მადლობა მოწვევისთვის. და ყოველთვის რომ აი ესე მოდიხარ ხოლმე, არასდროს უარს რო არაბობ არ ჩეთარს. არა, მე თქვენი ტელევიზიის ძალიან მადლობელი ვარ თუნდაც იმისთვის, რომ ძალიან მეხმარება, იმით რომ ჩემი გადაცემა საქართველოს ისტორიაზე გადის თქვენს არხზე და მე ჩემი მშობლები მაგალითად ჩემს გადაცემას თქვენს არხზე უყურებენ და ძალიან ბედნიერები არიან ამით. ძალიან მიხარია და შენ პირიქით დიდი მადლობა რომ ესეთ არაჩვეულებრივ გადაცემას აკეთებ. მართლა ჟურნალისტებს გვანძღავენ და შენ განკებენ შეუცვალეთ როლები. მე არ მაქვს პრეტენზია ჟურნალისტობაზე. არა, თუმცა მართლა არაჩვეულებრივი არის ისტორიული და რა ვიცი, სამუდამოდ დარჩება ეს გადაცემა. ეს გადაცემები შეიძლება ერთდღიანია და დიდი მადლობა თქვენ და თქვენი არხის დამფუძნებელს ამისთვის, იმიტომ რომ ეს ვერ შემთხვევაში როდესაც ფართო მასების აქვს შესაძლებლობა ასეთი ტიპის პროდუქტი მოისმინონ და გაიგონ, არის ძალიან მნიშვნელოვანი, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად არის თქვენს ტელევიზიაში ჩხუბები და სხვადასხვა ტიპის უცნაური ადამიანები დადიან, ეს ტელევიზია არის ადგილი, სადაც ასეთი ტიპის სერიოზული საუბრებისთვისაც გამოიყოფა სივრცე და ადამიანებს აქვთ საშუალება. მე მეამაყება, რომ ჩემს გადაცემაში მოხდა სწორედ ეს პრეზენტაცია, შეთავაზება, იმიტომ რომ მალხაზ გულაშვილის იდეა იყო და ნანა გაგუასი და მათ მთხოვეს, რომ პირდაპირ ეთერში შენთვის ეს შემომეთავაზებინა, რომ შენი პროდუქცია, შენი გადაცემა მოგეტანა ამ არხზე და მიხარია, რომ ეს კოლაბორაცია შედგა, ესე არაჩვეულებრივი. კარგი, მოკლედ ვაკეთ ერთმანეთი, ეხლა გადავიდეთ საქმეზე. რეალური კანდიდატი ხარ? აა, რამე წობა არის? სახალხო დამცველობის, როგორ ფიქრობ? აი, რამე წობა არის რეალურის? ხო, ანუ აპირებ ბრძოლას ბოლომდე. Ну, ჩემი საბრძოლველი რაც იყო ეს ნაწილი, მე მგონი გავიდა, აწი მე მგონი ჩოლობულად ადამიანებთან ურთიერთობის ერთი კვირა გვაქვს, რომ რაღაც ურთიერთობოთ და უფრო დეტალურად აუხსნათ, რატომ არის ყველა პარტიისთვის მონგებიანი რომ ამ თანამდებაზე მე ამირჩიან. რატომ არის ეს ამ ერთ-ერთი პუნქტის 12 პუნქტიდან შესრულების ერთ-ერთი გზა? და ერთადერთი გზა ჩემი აზრით თან. რატო? იმიტომ რომ ობიექტურად მე მგონია რომ ყველა ჩემი კოლეგისთვის გასაგებია რომ მათ უფლებებს ყველაზე ეფექტურად და ყველაზე გასაგებად საქმე-საქმეზე რომ მიდგეს მე დავიცავ. ყველაფერს თავი დავანებოთ. რატო? ანა აბაშიძე ან ნაზიჯანიზაშვილი ვერ დაიცავენ? ნაზი ჯანიზაშვილი მე მგონი ვეღარ დაიცავს ისედაც, იმიტომ რომ დღეს საერთოდ არ გამოცხადდა. თუმცა არ მოუხსნა, კი ვიცი შენი განცხადება ამასთან დაკავშირებით. და მე ეჭება რომ თუნდაც ხაბატონმა ანა ჯანიზაშვილმა ჩემი კოლეგების რეალური ინტერესები ჩემზე ეფექტურად დაიცვან მიუხედავად დიდი პატივისცემისა. ანუ ვერ დაიცავენ? შენზე უკეთ ხო ამას გულის ხო? ესე მგონი რომ საუბრობ ხერხული ხომ არ არის, მაგრამ ჩვენ ესე საუბრობთ ერთმანეთთან და რაღაც მექანიკურად წამომწდა და აღარ დავიხ. ჩვეულებრივად თავისუფლად იგზენით თავი მე აქ. მით უმეტეს ჩაი ზევარ. ჩაი ზაგისხამ. ეხლა დავაყენეთ ჩაი არაჩვეულებრივი ბუეთი. ესე მწვანე ჩაი არის. ოდნავ ნარევი აქვს შავი კლასიკურიც. და მე როგორც ვიცი ძალიან გემრიელია, რა ვიცი, ფიქრობ. მადლობა. კოვზი. აი, კოვზი შეგიძლია დადო ლამბაქსე.
Da, scheulze are ერთი ამბავი ატეხილი შენს განცხადებაზე, სადაც თქვი რომ შენი სხეული, შენ გეკუთვნის თუ არ გეკუთვნის, ანუ კანდიდატებს უწყობდი იქით, ხო? რაღაცა შეკითხვა, კი, კითხვებს უსვამდი. Და ერთ-ერთი ფუნდამენტური კითხვა, რითიც მე ვარკვევ ნამდვილად არის თუ არა ადამიანების დამცველიო ესა თუ ის კანდიდატი არის ეს რომ შენი სხეული გეკუთვნის თუ არა შენ. Ხიდან იწება მინიმუმ, ანუ ეს თუ ამას თუ ვერ გაივლის, სხვაზე რაზე ვილაპარაკოს, ეს სხვა ნაირად გესმის. თორე ამის გარდა შეიძლება სხვა შეკითხვები იყოს, თუმცა ამ შეკითხვას სწორად პასუხი ორმა კანდიდატმა გასცა. გასცეს, ხო, სწორად? ორმა ადამიანმა ტექნიკურად სწორად გასცა ამ შეკითხვას. და ეს სწორად რომელი? მეორე საკითხია ხავ შეიძლება ადამიანს შეეძლოს შენ იმწოთას დაგიმტკიცოს რამდენად გულწრფელი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველაფერს ჭირდება რაღაც ტიპის ისტორია და შენ ფიზიკურად შეიძლება არ იცნობდე ამ ხალხის ისტორიას, რამდენად თანმიმდევრულად იყვნენ ამ პრინციპის მხარდამჭერები საკუთარი ცხოვრებისეული გამოცდილებით. მე ამის გადამოწმების საშუალება არ მქონია, ამიტომ ძალიან მიჭირს ამ თვალსაზრისით რამე ის გავაკეთო, მაგრამ აი იმითი სიტყვების დონეზე რაც თქვენს, იქ არაფერი არ იყო არასწორი ორი შემთხვევაში. Da, აი სწორი პასუხი რომელი იყო? რომელი ორი იყო? ის რომ ადამიანს არ ეკუთვნის საკუთარი სხეული, ყოველგვარი არის ეკუთვნის, ეკუთვნის. იმიტომ რომ მე უყურებ, ნახე ვიდეო, სადაც ამბობს ერთი ადამიანი გიმტკიცებდა რომ არ ეკუთვნის. ერთი კერა უმეტესობა გულის გარდა ამას ამტკიცებდა სხვადასხვა მოტივებით. ეს დედა რო ოჯახის წევრი არ არის, დაახლოებით მაქსერიიდან არის თუ რამე სხვა? ალბათ. და სხვა შორის ხუმრობები წავიდა, შემდეგ უკვე Facebook-ზე იცი რომ მეტი რა უნდა თუცე პაიტაცეს და თმარო დააქცევდებაო ის დაცვენილი თმამ არის თუ არა, გეკუთვნის თუ არა შენ, თუ არის უკვე სხვის საკუთრება და ასე. ზოგადად ჩემი აზრით ამ პროცესმა ბევრი რამე გამოაჩინა ქართულ მართლმსაჯულების, უფრო მართლმსაჯულების განათლებაზე. ზოგადად გამოაჩინა ბევრი რამე თუ როგორ ისი უჯერა ჩვენ სამგლეში და რა მორალით ვიცავთ ადამიანის უფლებებს. ძალიან საინტერესო იყო ახლა ვინც თვალს ადევნებდა ერთ-ერთი საინტერესო პროცესი იყო პარლამენტში. კი, ნამდვილად, მე ვადევნებდი თვალს და მართლა ძალიან საინტერესო იყო. და სხვა შორის მოულოდნელიც იყო, იმიტომ რომ რაღაცა ესეთი კითხვები ისმეოდა. აი, ჯერ, ნუ, რამდენიმესგან საერთოდ არ მოველოდი კითხვა რო დაუსვამდა ვინმეს და მით უმეტეს ისეთ უცნაურ კითხვებს უსვამდნენ ხოლმე, რომ ნუ გასაკვირიც იყო, მაგრამ საინტერესო პროცესია, გეთანხმები. თუმცა, აი, საბოლოოდ ეხა რაღაცა გადავავლე თვალი სხვადასხვა ადამიანების აზრს და დიდათ ვერ მიხვდნენ რატო არის აი რა კითხვა არის ეს, ისევ ამ კითხვას მინდა მეუბრუნდე და რატომ არის სწორი პასუხი ეს, მაგრამ ყველა უმეტესობა ცემს პასუხს რომ არ არის შენი საკუთრება, რატომ არ არის შენი საკუთრება და რატო გონიათ მათ ეს და ანუ კანონში არის ეს რომ არ არის ჩემი სხეული ჩემი საკუთრება და რაში აი განმარტებაც მინდა სამდვილეში ეს იყო ანუ კითხვა იმის შესახებ თუ როგორ გესმის ჩვენ ადამიანის უფლებები. ანუ მდგომარეობა, სადაც ადამიანს საკუთარი სხეული არ ეკუთვნის, ქვია მონობა თავისი შინაარსით. თუმცა ჩვენ ბევრი კანონები, ბევრი კანონი გვაქვს ამ დებულების საწინააღმდეგო, რომ ადამიანს ეკუთვნის საკუთარი სხეული. მაგალითისთვის, კორონა მთელი ჩვენი ის კორონა ისტერია რაც ხონდა მოწყობილი. თუ ჩვენ დაუშვებდით, რომ ადამიანს ეკუთვნის საკუთარი სხეული, შენ იმას ვერ მოაწყობდი, რაც ჩვენ მოვაწყოთ კორონას პერიოდში. თუნდაც ეს იქნებოდა მწვანე პასპორტიდან დაწყებული, ეს იქნებოდა ორი ადამიანის ერთად ჯდომა, საღამოს ხალხთან სტუმრობა, ანუ თუ ორ ადამიანს სხეული ეკუთვნის, შენ ეს იცი და ეს ორი ადამიანი ერთმანეთთან თანხდება, რომ საღამოს ერთად გაატარებს, მიუხედავად იმ რისკებისა, რა რისკებიც ამ მათ სხეულებს შეიძლება დაემუქროს კორონას არსებობის გამო და შენ ამბობ, რომ არა, ეს არ შეიძლება. ისე იგი შენ არ აღიარებ ამ ადამიანებს საკუთარ ანუ უბრალო მას მისი სხეულის განკარგვა. აი თუნდაც აი წარმოიდგინე. მასე თვითმკვლელობამდე მივალთ ახლა, რომელიც არის დანაშაული და არა თვითმკვლელობა არ არის დანაშაული, სამყაროში ეს არ ყოფილა. 500 ლარის ჯარიმა. არ 500 ლარის ჯარიმა, ეს ის გავრცელებული ტყუილია, მედიის მიერ მოფიქრებული, არასდროს არ ყოფილა. ძველი რომის მერე არ ყოფილა, რაც მე ვიცი, თვითმკვლელობის მცდელობა დაჯადი, იმიტომ რომ ადამიანი თავისუფალი ადამიანს ეკუთვნის საკუთარი სხეული. ა ძველ რომში მონას არ ქონდა თვითმკვლელობის უფლება. მცდელობის გამო მას გაამათრახებდნენ. იმიტომ რომ ის მისი სხეული მისი საკუთრება არ იყო, მონათმფლობელის საკუთრება იყო. მაგრამ თავისუფალ ადამიანებში საბჭოთა კავშირის დროსაც კი თვითმკვლელობის მცდელობა არიჯებოდა. იმიტომ რომ როგორ უნდა დასაჯო ადამიანს თავს რო იკლავს იმას რო ჯარიმა დააკისრო, რა შინაარსია. მოდი, ნუ წავახალისებთ ახლა ეს ცუდი მაგალითი იყო, მაგრამ თუმცა არის ეს შეკითხვაც არსებობს. არა, ნახეთ ახლა რო აღვხსნათ ეს შეკითხვა. შესაბამისად ეს ამას არ ნიშნავს, ანუ უფლება აქვს თუ არა აქვს ადამიანს თუ თავის მოკვლა უნდა მის ხელს შენ ამ ადამიანისგან ვერ დაიცავ.
დავიცვა თქვენი სხეული თქვენგან, ეს იყოს სახელმწიფოს მიზანი, ეს უბრალოდ აბსურდია. ასეთი მიზანი სახელმწიფოს ფიზიკურად ვერ ექნება. მე შეიძლება დავიცვა თქვენი სხეული სხვისიზალდობისგან, მაგრამ რა ვიცი, ხა ადამიანს საკუთარ სხეულს თავისთვის მოკლა თუ უნდა. მე რაც არ უნდა უკძალო სახელმწიფომ. ანუ თუ არ დავარწმუნე, რომ ასე მოქცევა არ შეიძლება, იმითი რომ დაჯარიმების შიში თვითმყოფობას ვინ გადაიფიქრებს, ხო? მაგრამ არგუმენტი რაც ანუ იგივე ნარკოტიკის მოხმარება ხო ნარკოტიკები არა ნარკოტიკების ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხია მაგრამ თვითმყოფობასთან დაკავშირებით რაც კითხვაც იყო ის იყო მცდარი თავის შინაარსით რომ თქვენ რომ დაინახოთ რომ ვიღაცა თავს იკლავს რა ვიცი არ შეუშლით ხელს რა შუაშია ამ შემთხვევაში საკუთრების უფლებას ხელზე წარმოიდგინე მე ადამიანი რომ დაინახო რომ თავის მოკლას ცდილობს მე ხო ჯერ მინიმუმის უნდა შევამოწმოს ადამიანი იქნება არ არის ფხიზელი იქნება სადაც გადავარდა ანუ უბრალოდ ეს უბედური შემთხვევაა და არა თვითმყოფობის მცდელობა. ხო და გავარკვიო, შეიძლება იქნება ფსიქიურად აშლილ მდგომარეობაში ამ წუთას. შეიძლება ზოგადად არის ფსიქიურად აშლილი. თუ გარკვე მე უნდა მისცე უფლება. არა, ნახეთ. რადგან მის მასე კუთვნის ხეული. არა, არა, ნახეთ, რა შეასაქმე. ჩემი ვალდებულებაა მორალური მათ შორის რო რო დავინახო რომ ადამიანი ასეთ მდგომარეობაშია, ყველაფერი გავაკეთო იმისთვის რომ მან ეს არ გააკეთოს. დავარწმუნო ამას. ციხეში კი არ წავიყვანო, ანუ კი არ დავიჭირო. არამედ მორალური ვალდებულება მაქვს, ქრისტიანული ვალდებულება მაქვს, რომ ხელი შეუშალო, რომ სიცოცხლე გაანადგუროს. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, რომ თუ ვერ დავარწმუნე, ეს ადამიანი რაღაც თვალსაზრისით ვერ დავარწმუნე. ანუ მან მას მაინც აქვს გადაწყვეტილი თავი მოიკლას. შე რომ სასამართლო პროცესს დაუნიშნავ. და ციხე თემუქრები. ანუ ეს ხო სწორი არ არის და აქ არანაირი ანუ არანაირი მიზანი ასეთი ხო ვერ იქნება მართლმადიდებლური ეს. ხო, ნონსენსივით არის. ხო, ნონსენსი იქნება. ამიტომ ჩვენ რაზეც საუბრობთ, ის ეს მაგალითი არ არის. ანუ ადამიანს ახლა თავის მოკვლა თუ უნდა, რა ვიცი, ახლა მე შენ თუ თავის მოკვლა გინდა, მე არ დავინახო ეს. ის შენ არ გაქვს იმის უფლება, რომ ეს ჩემს დასანახად საჯაროდ გააკეთო და მე ამას ვუყურო. ანუ ეს არა გაქვს ვალდებულება. უფლება რა, ახლა თუ მოიკლა თავი, მე გინდუფლება. არა, არა, ნახეთ, თვითმყოფობის შენ ანუ თუ შენ შეიძლება გადაწყვიტო თვითმყოფობა სადღაც, მაგრამ მე ხო ვერ მეტყვი, რომ ხელს ანუ შენ არ გაქვს უფლება ხელი შემიშალო. გესმის? ანუ არანაირი ასეთი ტიპის მოთხოვნის უფლება, მე თუ გადავწყვიტე, რომ კეთილშობილური მიზნით რადგან ეს დავინახე, ან არ დამანახო. კაცო, თუ რამეს აპირებ, არ დამანახო. მაგრამ თუ დავინახე, მე მორალური ვალდებულება მაქვს, ამაში ხელი შევიშალო, მინიმუმ დავადგინო, შენ ჯანსაღი ხარ, ხარ რა გჭირს, ზოგადად ხო დავადგინო. და მორალური ვალდებულება მაქვს, გადაგაფიქრებინო, მაგრამ ზოგადად ადამიანს თუ გადაწყვეტილი აქვს საკუთარი შეხულის განადგურება და ასეთი ლეგალური შემთხვევით არსებობს ეთანაზიის სახით. კონკრეტული შემთხვევები როცა ეს ამბავია. ამ დროს ეს ციხით აუკრძალოთ. ეს უბრალოდ აბსურდია თავისი შინაარსით. ნარკოპოლიტიკას რაც შეეხება, ნარკოპოლიტიკა ერთ-ერთი ფუნდამენტური მაგალითია ამისი. ისევე როგორც კორონა იყო მაგალითი. როგორც არის მაგალითად გადანერგვა, ანუ სხეულის ორგანოების გადანერგვა. კი, თირკმელი სადამ შეტანარიო და მე ეს გარშე. ხო, ბევრი საკითხია ზოგადად, რომელიც სავალდებულო სამხედრო სამსახური, რომელიც ბევრნაირად უკავშირდება ამ თემას. და ჩვენ ვცდილობდით რომ გაგვიგო ჩვენი კოლეგების ანუ ეს გირჩის რაღაცა ცნობილი პუნქტები არის ხო რაც თქვენ ადრევე ქონდა სანამ ერთად იყავით თქვენ და ჯაფარიძე მაშინაც ქონდათ ეს პუნქტები მახსოვს იგივე რაზეც მე არ შევცვლა რაც მაშინ მანამდე ვიყავი იმის მჯერა ახლაც ფუნდამენტურად შესაბამისად ცხადია ადამიანს ეკუთვნის საკუთარი სხეული ადამიანს ეკუთვნის საკუთარი სხეული ჩვენი კამპანია იყო რომ კანაფის კამპანია იყო მაშინ ვისაც გავაგებინეთ გავაგებინეთ მაგრამ ადამიანს ბევრ ადამიანს ეს ვერ გავაგებინეთ იმიტომ რომ თვითონ კანაფის თემამ შეუშალა ხელი ადამიანებს გაიგოთ რისით მაგვინდოდა კანაფით და გაგვიგეს პირდაპირ გაგებით რომ ამათ უნდათ კანაფის მოწევა ლეგალიზაცია და ასე შემდეგ. ანუ მე ხო არ ვამბობ რომ ის არ გვინდოდა ის სურვილი, მაგრამ ეს არ ყოფილა კანაფის კამპანიის მთავარი შინაარსი. კანაფის კამპანიის მთავარი შინაარსი რომ ადამიანი იყო ის რომ ადამიანს ეკუთვნის საკუთარი სხეული და აქედან გამომდინარეობს ის რომ ის კანაფის მოწევის გამო არ უნდა იჯდეს ციხეში. მაშინაც ეს პრინციპი იყო და დღეს წარმოვიდგინეთ კორონაზეც იგივე პრინციპები დაგჭირდა. სხვაგანაც ბევრგან გჭირდება ეს რწმენა და სახო დამცველს დღევანდელს რო ეს რწმენა ქონოდა, მას კორონაზე არ ექნებოდა ის პოზიცია, რომ რა ვიცი, სახო ყველაფერზე ტარს უკრავდა მთავრობას. კი, სხვა შეერს თქვენ ხშირად მიდიხართ ხოლმე უმრავლესობის წინააღმდეგ და ამით არის გირჩის ორი ცნობილი. ერთ-ერთი საკმაოდ გავრცელებული და ისეთი თემა მინდა შემოვიტანო ახლა ჩვენ საუბარში, რომელზეც მე მგონი არ საუბრობენ, იმიტომ რომ თითქოს კანონი არ არსებობს ამის შესახებ და არც არის საჭირო, იმიტომ რომ აი ცენზურა და ასე შემდეგ. ძალადობა, ანუ ფსიქოლოგიური ძალადობა, ბულინგზე მინდა გესაუბროთ. ყველამ ვიცით, რომ
გარემო ძალადები უნდა დაისაჯონ, ძალადობა არის ცუდი და ძალადობა დაჟადია, ყველა სოლიდარულები ვართ მსხვერპლის მიმართ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს თითქოს აი მე პირადად მეჩვენება, რომ ცოტა ფასადურში გადავიდა. იმიტომ რომ ადამიანების რაღაცა ჯგუფები დადიან ჩასაფრებული და ეძებენ რომ შენ რამე წამოგცდეს. აი და მერე უკვე ისინი ხდებიან მოძალადეები თითქოს და ვიღაცის დაცვის მიზნით. აი მაგალითად, თუ ადამიანი არის გეი, ხო? ან არის ტრანსგენდერი. მე არ ვარ არც ტრანსგენდერი, მე ვარ ჰეტეროსექსუალი. მე არ მაქვს უფლება მას უთხრა, შენ ტრანსგენდერო, შენ რას გავხარ? მაგრამ მას აქვს უფლება, რომ ჩემზე თქვა, შე ბოზო, რას გავხარ და ყველა ამბობს, რომ როგორც კი მე ვეტყვი, რომ შენ თვითონ ვიზე ლაპარაკობ, ტრანსგენდერი ხარ. ის მე, ჰა, ხალხო, ჩემი უფლებები დაირღვა. ჩემი უფლებები სად არის ამ დროს? აი აქ სად მაქვს მე დაცვა? ადამიანს, რომელსაც არაფერი არ დავაშავე, უბრალოდ ტრანსგენდერმა იცის, რომ მას აქვს უფლებები, მე არ მაქვს და ამიტომ მე მლანძღავს. აი აქ რა ხდება? სახალხო დამცველის კანდიდატზე ეკითხე. ჩემი აზრით, თავარი განსხვავება სხვათა შორის ჩემს და დანარჩენ ალბათ ყველა კანდიდატ შორის, უბრალოდ ყველას ეს კითხვა არ დაგვისვია და ამიტომ ყველას პოზიცია არ ვიცი. არის ის, რომ მე ბულინგი ძალადობა არ მგონია. და ვფიქრობ, რომ შეიძლება ეს არ მივესალმებოდე, არ იყოს ყველას, ანუ ვიღაცას არ მოწონდეს. მე რაც მომყევი ეს ბულინგია? ყველაზე ახლოს მაგასთან არის ნებისმიერ შემთხვევაში. აბა, როდესაც ჩვენ ღირსებას ეხებიან, როდესაც სახალხოთ რაღაცა უბედურებებს გაბრალებენ, იმას გაბრალებენ, რაც შენთან ახლოს არ არის. გიტეხავენ სახელს, ცდილობენ რომ ჩამოგაშორონ შენ საყვარელ საქმიანობას. მთელ საზოგადოების თვალში დაგამცირონ და წაგართვან ის ღირსებები, რაც შენთვის ზვირფასია, ხო? ისევე როგორც მისთვის არის ზვირფასი, რომ დაუშვათ გეია, ტრანსგენდერია და მისი უფლება ამის შესახებ მომაღლა იტყვის თუ არა. და მე არ ვარ ბოზი, მაგრამ მას უნდა რომ ეს დამაბრალოს ხალხის თვალში, კონკრეტულ რაღაცებს მომიგონოს და ეს არის დაცული და მე არა. არ არის ეს ბულინგი, ეს სწორედ ძალადობაა. მე შეიძლება თავი მოვიკლა, ისეთი რაღაცები დამაბრალოს. ანუ ჯერ უნდა მოვიკლა თავი და მერე იქნება ძალადობა. სად ვარ დაცული? ბულინგი ძალადობა არ არის. ძალადობა არ შეიძლება შეფასდეს ისეთი რამე, რომ სადაც რომელიც იზომება რაღაცნაირი სენსიტიურობით. აი მაგალითად, ვიღაცამ რაღაცა თქვა და მე ეს ისე მივიღე, რომ თავის მოკვლა მომინდა. მაგრამ ჩვენ ხო ვერ გავზომავთ, მართლა ამან მოგანდომა თავის მოკვლა? ანუ მე შეიძლება და მწოდნოდა თუ არა, რომ შენ ამის გამო თავის მოკვლა მოგდომებოდა პირობითად. შენ თუ ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ მე თავი მომაკვლევინო? მე ხო არ ვიცი შენ რამდენად სენსიტიური ხარ და რაზე გინდება თავის მოკვლა. ამიტომ მე ვერ ვიქნები პასუხისგებელი იმაზე, რომ შენ თავის მოკვლა შეიძლება მოგინდეს იმის გამო, რომ ჩემი ნათქვამი არ მოგწონს. და ვერასდროს ვერ დავამტკიცებთ, რის გამო მოუნდეს შეიძლება, რა სიტყვის გამო შეიძლება მოუნდეს ადამიანს თავის მოკვლა. არა, იაგო, მე რატო ვარ მაშინ? მე დისკრიმინაცია რა, რატო მეკვლება მას რო ვეუბნები ამას და ყოველას არასამთავრობო ფეხზე რატო დადგება და რატო მე ჩამქოლავს? მაშინ ეს რატო? აი არათანაბარი პირობები რატო მაქვს? არა გაქვთ არათანაბარი. მაქვს. არ ვიცი მე რეალობაში მაქვს. ესეა. მე თუ ჩემს აზრს მეკითხებით, მე მიმაჩნია, რომ ბულინგი, ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება თქვენც აბულინგებდეთ, როგორც აი ეს წეღან რასაც საუბრობდით, ეგ ნაწილი ხო ასევე ბულინგია ამ ხალხის მიმართ. და თქვენ რასაც ამბობთ, რასაც ისინი უკან აბრუნებენ, ესეც ბულინგია ხალხის მიმართ. ეს ბულინგი არ არის, ეს არის რეალობა. და ის რასაც მე მაბრალებს, ეს არ არის რეალობა და ეს არის ტყუილი. არა, აი წარმოიდგინეთ, ეს რეალობაა თუ ტყუილია, თუ მართალია, ამას მნიშვნელობა არ გააჩნია. ზოგადად ეს თავისი შინაარსით არის ბულინგი. ხო და არ შეიძლება ამის კრიმინალიზაცია გესმით? ეს შეიძლება მისაბაძის აქციელი არ იყოს და ჩვენ შვილებს არ ვასწავლიდეთ, რომ ასე თუ ეს მცირეწლოვან ბავშვებს ეხება, არასრულწლოვანებს ეხება? არა, ახლა არასრულწლოვან, ანუ იცით როგორ არის, ყველაფერი ნებისმიერი ასეთი საქმე უნდა განიხილოს მიუკერძოებელმა და ობიექტურმა სასამართლომ. მაგრამ ბულინგს რაც ეხება ბავშვებს, ანუ ბავშვები თავარი ბულერები არიან. გესმის? ანუ ბავშვებს ეკესაუბრებ. აა ჩვილ ბავშვის ბულინგი არ არსებობს. ჩვილ ბავშვს ან ცემ ფიზიკურად, ან რააზრია ხა ბავშვს რამეს რო ელაპარაკები ბავშვ ჩვილ ბავშვს. ის ხომ აი ჩვილ ბავშვს დაუშვათ რაღაცა. ჩვილ ბავშვზე დაუშვათ მოიგონებ რაღაცას მისი მშობლების და ასე შემდეგ. ამ წუთას 8 კოლი მოძრაობს ჩემი სახელით Facebook-ზე. ვიღაც ადამიანებს რაღაც საშინელებებს წერენ. აგინებენ აჭარის მოსახლეობას ჩემი სახელით, ვიღაც გიჟები. მე რა გავაკეთო? ანუ ფიზიკურად რა გავაკეთო? მე გონი სკრინი გავავრცელებ. არა, ხე, არა ერთი, ბევრი, ანუ სკრინები ვრცელდება ადამიანებს ვიღაცებს წერენ, იმიტომ რომ მე მებძვიან. ჩემთან ბრძოლის და არ გინდათ რომ დაცული იყო ამ? არა, დაცული რა შუაში, ანუ
ეს სიტყვის თავისუფლება? Რა ნიშნავს სიტყვის თავისუფლება? Რა უნდა გავაკეთო? ვიღაცამ შექმნა ფეიქ გვერდები და რაღაც ისულელებს წერს. Რა გავაკეთოთ? Ანუ ეს ხო მე მგონია რომ კანონი უნდა მევიღოთ. რისი კანონი უნდა მევიღოთ? Არა, მე მაგალითად ვაპირებ რომ ვიბრძოლო იმისთვის რომ ამაზე კანონი. ხო და აი მე თუ არის კანონი, არის კანონი. მე ამიტომ არასწორ ინფორმაციას კანონის უნდა დაუპირისპირდეთ. Მე საბოლოო ჯამში მჯერა იმის რომ ჩვენ არასწორ ინფორმაციას სწორ ინფორმაციის გაცემებით უნდა დავკავშიროთ. ძალადობას. ყალბ ინფორმაციას ამ შემთხვევაში ძალადობას და შეეხება გეუბნებით რომ ძალადობა ვა ვერ იქნება ისეთი რაღაცა, რასაც ვერ გავზომავთ. როცა ადამიანს ხელს ურტყამ, ტკივილის გაზომვა შეგვიძლია. ვიცით რომ ყველა ადამიანს გტკივა ხელს რო დავარტყამთ. მაგრამ მე თქვი რაღაცა რო გითხარით, ეს შეიძლება ერთ შემთხვევაში ვიღაცამ ძალადობა ჩათვალოს და ძალადობრივი ეფექტი კონდეს და მეორე შემთხვევაში ეს ჩვეულებრივი საუბრის მასალა იყოს. ამიტომ კანონი არსებობს ამაზე, რომ როდესაც განმეორებით რამდენჯერმე ზედიზედ ადამიანს რაღაცა აი საშინელებას უგონებ, ეს ჩვეულებრივად ისჯება კანონი. ხო და მე არ მეთანხმები ასეთ კანონს. მე არ მგონია რომ ჩვენ თო წარმოვიდგინეთ რომ აი წარმოვიდგინეთ თუ რამე შეიძლება დაჟადი იყოს მართლაც აზრის. აი ამ სტუდიაში რო ხშირად ხდება ხოლმე თავისი ისინი რა ქვია სარიტუალო ჩანართებით ხელის დარტყმებით და ასე შემდეგ. ანუ წარმოიდგინეთ ჩვენ ხო არასდროს არ ვითხოვთ და საზოგადოება არ ითხოვს ეს ხალხი დაიჭირეთო. ერთმანეთთან ჩხუბით ლაპარაკობთ. საზოგადოებამ როგორ უნდა მოითხოვოს რომ უნდა მოითხოვოს იმ ადამიანმა, მაგრამ ისინი ორივე თანაბრად ჩხუბობენ. აი მაგრამ ახეთა წარმოიდგინეთ ეს ხო ანუ თქვენ გასაგებია ხო ხშირად გინახავთ ბულერები. ყველა ბულერია თითქმის და ერთმანეთს რაღაცაში აბულინებს. ანუ ეს ხალხი რომ დაჟადი რო იყოს ბულინგი და ეს ხალხი ყველა დაიჭირო, თქვენ რესპონდენტი არ დაგრჩებათ. და წარმოიდგინეთ რომ მე კარგია, ეს ნორმალურია. კარგი იქნება რომ რესპონდენტი არ დაგრჩეთ? არა, არ მინდა მე რესპონდენტი. ოღონ მიიღონ ეკანონი, აღარ იყოს ესეთი მიდგომები ადამიანებს შორის და მე მეყოლება რესპონდენტები, მეყოლებიან სხვანაირად. თქვენ რომ ყავდათ აქ წეღან სტუმრები იმ ხალხს, ნუ გაიმეტებ დასაჭერად. არა, რატო უნდა დავიჭერ? ადამიანის ცხოვრების ნაწილია, ზოგი ადამიანი ასე გამოხატავს ემოციებს, ზოგი ისე. ბავშვები პატარაობაში ხან ჩხუბობენ, ხან კამათობენ, ხან აბულინგებენ მანეთ მერე რიგდებიან დიდობაში რომ ვიზდებით აფრიკი არის ცლება გარდა იმისა რომ უფრო რთულდება სიტუაცია და ჩვენ ამ ბავშვები რომ დავაპატიმროთ აი ყველაფერზე ბავშვები ერთმანეთს დააბულინგებენ ცალკე ოთახში რომ კეტავდეთ ეს ხო ეს ზღარი უნდა არსებობდეს მე მაინც ესე მგონია რასთან დაკავშირებით ზღარი უნდა არსებობდეს იმიტომ რომ არის რაღაცა ბულინგის სახეობა რომელიც შეიძლება რომ შეიგდე არის რაღაცა რომ არის დაჟადია და სწორი ისტორია რომ დაჟადია ანუ ყველაზე მაღალი ხარისხის აი ასეთი ტიპის ესაც რომ ზღარი იყოს არის ჩემ შემთხვევაში ახლა რა ხდება ხალხო ჩემი სახელით ყალბ ინფორმაციას უგზავნიან და შეურაცხყოფას აყენებენ, მაგრამ აზრად არ მომსვლია, რომ ამ ხალხს ვებრძოლო სასამართლოთი და პოლიციით. რატო? აი, იმიტომ რომ არაფერს შუაში არ არის ამ საქმესთან. არაფერს შუაში არ არის. იმდენად არ გეხება და არა, როგორ არის, ჩემზე მეტად. ისედაც გასაგებია, იოლი დასამტკიცებელი არის ახლა ეს, რომ არ ხარ ჩვენ და არის ვიღაცა ტროლი. ხო და იცით, იოლი. აბა რატო გამოდეთ და თქვი, რომ ეს ტროლია და მე არ ვარ. ხო და ამიტომ მე ვცდილობ არა პოლიციაში წასვლით, არამედ ალტერნატიული ინფორმაციის გავრცელებით ამას. მესმის ეს თანამედროვე გამოწვევაა სამყაროს. ხო, ვიღაცას არა ამის საშუალება, რომ ისეთ რამეს აბრალებენ, რომ ვერ დაამტკიცებს. თქვენ გიდათ, რომ თქვენ არ გაქვთ რაღაცის საშუალება და ეს თქვენს მაგივრად პროკურატურამ გააკეთოს. ეს არაფერ შუაში არ არის, თუდი შედეგები ექნება საბოლოო ჯამში. თქვენ სტუმრებს დაიჭერენთ? არა, არ ექნება თუდი შედეგები, ჩემი სტუმრების გარდა მთელი სოციალური ქსელი ამენით ლაპარაკობს. თავისუფლად უყურებს საკითხებს. კი, ნამდვილად თავისუფლად. მათ შორის თავისუფლების მაღალი სტანდარტით სარგებლობთ ყოველდღიურად. ეს მხოლოდ დადებითი. მაგრამ დანაშაულებრივი სხვა არის. არა, არ არსებობს ესეთი რამე. არ არსებობს ესეთ რამე. სიტყვის ლაპარაკით მე ვერ და ვერ ჩავიდენ დანაშაულს. სიტყვის ლაპარაკით სისხლის ამართლის თვალსაზრისით. მაგრამ ეს სხვა ამბავია, რომ ადამიანს შეიძლება გული მოუკლა. ეს სხვა ამბავია. და ეს მორალური საკითხია. მაგრამ ეს არაფერ შუაში არ არის. ლაპარაკის თავისუფლება სწორედ იმას ნიშნავს, რომ ყველაფრის თქმის უფლება მაქვს, ყველაფრის ნახვის, წაკითხვის და სხვისთვის მოყოლის უფლება მაქვს. ეს იმდენად ადამიანური უფლებებია, ამის შეზღუდვა არ შეიძლება. ცილისწამებას რა შეეხება? ცილისწამებას არა, არა ადამიანურიც არსებობს რაღაცა კმენდებები, რომელიც აუცილებლად უნდა შეიზღუდოს და მე ძალიან მიხარია, რომ ამის შესახებ კანონი არსებობს და კანონზე არა, უნდა შეიზღუდოს. მაგალითად, იგივე Facebook-ს უნდა კონდეს უფრო ეფექტური მექანიზმი, რომ როცა აღმოაჩენს სიყალბეს, მას არ მიცე გამითარების საშუალება. სიყალბის დონეზე არ ლაპარაკობ, მე სერიოზულ დანაშაულზე საუბრობ. მაგალითად, უბრალოდ აი აღარ ასე რომ აბულინგებს ეგ ვერ იქნება. არა, არა, აბულინგებზე არ ლაპარაკობ, აქ არის დანაშაულზე, უკვე კვალიფიცირებული დანაშაულზე. საუბარი ძალადობაზე, იძულებაზე, შანტაჟზე და ასე შემდეგ და შანტაჟი სხვა ამბავია. ჩვენ რაზეც საუბრობთ? ხშირად ბულინგი და ბულინგი ადამიანის ბუნება ასეთი. ის ხშირად არის ბულინგი. ხო რა, ეს ხალხი ცხელსისხლიან რაღაც ლაპარაკზე მე არ ვლაპარაკობ და მაგაზე მე ნამდვილად ვერ მოვითხოვ, ხა ვიღაცა დააპატიმრონ თუ არ დააპატიმრონ. მე ვლაპარაკობ დანაშაულზე, რაც ამჯერად. პირიქით, თქვენ გადაცემის ძლიერი მხარეა ის, რომ აქ ადამიანები ემოციებს გულწრფელად ავლენენ. კი, ნამდვილად. და შესაბამისად ადამიანის გულწრფელად ემოციის გამოვლენა
არ უნდა ისჯებოდეს კანონით, პირიქით. ეს ახალისებული უნდა იყოს ინდროს, იმიტომ რომ ემოციები ასე დროს უფრო იფრქვევა. კი, კი, ჩვენ სხვადასხვა რაღაცა სხვადასხვა სიტყვაზე საუბრობთ. ეხლა ამაში მე გეთანხმებით და პირიქით, ზუსტად ეხლა მე ყველაზე ნაკლებად უნდა ვამბობ და მაშინ მოითხოვთ. მე ლაპარაკობ სერიოზულ დანაშაულზე, რომელიც არის რეალურად დანაშაული და უბრალოდ არ მინდა ეხლა აქ ამაზე არა, ბევრი რამე რაც თქვენ სტუდიაში ხდება, ბევრი ადამიანმა ჩათვალოს, რომ დანაშაულია და მოითხოვოს, რომ თქვენ ხართ წამქეზებელი, მაგრამ მე ხო ამას არ ვეთანხმები, მგონია, რომ თქვენ ამ თვალსაზრისით საზოგადოებას თავის სახეს აჩვენებთ, ამას თავის დადებითი თვისებები აქვს და გამოხატვის თავისუფლება სწორედ ამიტომ არსებობს, რომ ეს იყოს დაცული. კი, ნამდვილად ესეა. და ამიტომ თქვენ უნდა ნახოთ კომენტარებში ადამიანები, რომლებიც თითქოს თითქოს ითხოვენ, რომ რატო არის ეს ჩხუბები, რატო თვითონ რა სიტყვებით ითხოვენ ამას. ეს უნდა ნახოთ, იმიტომ რომ თვითონ ასჯერ უარესებს წერენ. ანუ ეს ადამიანები სტუდიაში რო ისხდნენ, ბევრად უარესად მოიქცეოდნენ, ვიდრე ისინი, ვინც ხედავენ. კარგი, მოკლედ ეს თემა გავიაროთ და ასასრულს მიუახლოთ და ჩვენი შეხვედრა დღევანდელი. ძალიან გულიმწყდება, იმიტომ რომ მეტი დრო მინდოდა ქონოდა. რა ვიცი, რას გპირდებით? მოდი, ტრადიციული კითხვა და დავასრულოთ. რას გპირდებით? არ ვიცი, მე მგონი ჯერ იმდენად კარგად არ ვიცნობ ამ საქმიანობას, რამე კონკრეტული დაპირება დავდო, მაგრამ პრიორიტეტები, მიზნები, თუ რისი განხორციელება ჩაითვლებოდა წარმატებად, რაღაც თვალსაზრისით უკვე მაქვს ნათქვამი ბევრ სხვადასხვა პლატფორმაზე. ზოგადად ალბათ ყველაზე ისეთი, რაც ჩემთვის იქნებოდა ძალიან კარგი და ამ თვალსაზრისით მიღწევას ჩავთვლიდი როგორც იმას, ეს იქნებოდა პატიმართა რაოდენობის მნიშვნელოვანი შემცირება დაახლოებით მისი განახევრება, თქვა, იმიტომ რომ მე არ მგონია, რომ ეს ქვეყანა იმსახურებს ერთულ მოსახლეზე იმაზე მეტ პატიმარს, ვიდრე რუსეთში, ბელარუსში, თურქეთში და ასეთ ქვეყნებში არიან. ჩვენ მე მგონი ანუ მეტი გამამართლებელი განაჩენი. არა, არა, გამართლებელი არ არის. ანუ ჩვენ წარმოვიდგინეთ მაგალითისთვის, მე ძალიან არ მომწონს ოჯახურ ძალადობებზე რაც ხდება ახლა მარსაჯულების სისტემაში, რომ ადამიანებს პანტაპონტით ყრიან ციხეში. გესმით? და რაღაცნაირად მოდაში შემოვიდა ადამიანის დაჭერა ოჯახური ძალადობის გამო. და წარმოიდგინეთ, აი ბოლო წლებში სტატისტიკა ამ ადამიანებს ციხეში ჩასმის, სადაც გაასმაგებულია თითქმის მიხეილ სააკაშვილის პერიოდთან შედარებითაც კი. და ეს ხარ არის ბუნებრივი. და ჩვენ რაღაცა დამკვრელური ტემპით დაწყებული გვაქვს ადამიანების შევიწროება რაღაცა უცნაურად, იმიტომ რომ შეუძლებელი მგონია მე, რომ ადამიანების მოძალადეების რაოდენობა ასე გაზრდილიყო ამ ერთი ძალადობის მიმართულებით. ესეც მგონია რაღაცა ინტერვიუების მე თავს მოხვეული ამბავი რაღაცნაირად, ეს არ მგონია სწორი იყოს არც ამ საზოგადოების განვითარებისთვის და მე მაინტერესებს ფიზიკურად, რომ ამ საქმეს ამ თემას ზოგადად ყურადღება მივაქციო, რატო ხდება ეს უცნაურობა ასე. დანარჩენი ჩემი აზრით, ხა თავარი გამოწვევა ამ ქვეყანაში არის მართსაჯულების სისტემა, ეს ყველას გესმის ჩემი პროფესიის ადამიანებისთვის და რა გამოვა და როგორი იქნება ამ სისტემისთან ჩემი ურთიერთობის შედეგად ეს მართსაჯულების სისტემა, ამიტომაც მე ძალიან მიჭირს თქვა, მაგრამ რაც მგონია თავარი უსამართლობა არის ამდენი პატიმარი ციხეში და ამდენი ისეთი პატიმარი თან, რომელსაც სხვა ადამიანებისთვის ზიანი არ მიუყენებიათ. ანუ ძირითადად ნარკოპოლიტიკას ეხება როგორც ხუბიდან ოჯახის ძალადობებს. კარგი, ძალადობას მე მგონი ყველა უნდა ვებრძოლოთ ყველანაირი ხერხით, პატიმრობაზე არ ვიცი ხო, ალბათ ინდივიდუალურად. არა, ძალადობა, არა, პრობლემა არა, შეგომარებს იცი რა განიმარტება ძალადობად და შერიგება ადამიანების ითვლება თუ არა საქმის შეწყვეტის საფუძვლად. და აი ამ შემთხვევაში შენ შენივე პრაქტიკით შეიძლება ეს რაღაცა ძალიან ეფექტურად დაარეგულირო და ამ შემთხვევაში ეს ეფექტურობა განხორციელებულია ძალიან, აი როგორ გითხრათ, საშიში ციფრებია იმისთვის, რომ რა პროცენტად ადამიანებს ვიჭერთ ამ თემებზე. გესმით? და ხა ეს თუ ადამიანს დაჭერა გიდა, შენ ბევრ არგუმენტს მოიფიქრებ დასაჭერად. მაგრამ რატო გაასმაგე სტატისტიკა ამ ერთი კონკრეტული დანაშაულის მიმართულებით, რა ხდება ეს ასეთი რა გამოწვევა ახლა ამ წუთას, რომ ასე ვერევით ამ თვალსაზრისით? ჩემი აზრით კრიტიკულ შეხედვას მოითხოვს. შეიძლება ყველაფერი გზი იყოს და მე ვცდებოდე, მაგრამ მე ეს მიჩვენება მინიმუმ უცნაურად. დიდი მადლობა, ძალიან გულიმწყდება, რომ ვერ ვაგრძელებთ საუბარს, დასრულდა დრო ჩვენი და უნდა დავასრულო გადაცემა. იაგო ხუჩია იყო ჩვენთან ერთად. დავა მოწევისთვის. გირჩის ერთ-ერთი ლიდერი და სახალხო დამცველობის კანდიდატი. რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ. იქნებ სახალხო დამცველი, თქო მალე გამოვაცხადო. მე ვარ ჟურნალისტი მაკარაზმაძე, მე მყავს გადაცემა ჩაი და ორ შაბათამდე გემშვიდობებით, გმადლობთ.
ვირუსებმა არასრულ